იტყვის ზოგი, ეს ასეც უნდა მომხდარიყო, რადგან ასე მეწერაო. თუ კი კაცს დაღუპვა უწერია, მაშინ რატომ უნდა განიკითხოს უფალმა? დაშვება, როცა უფალი გვაძლევს თავისუფლებას. ჩვენ რასაც გვინდა იმას ვაკეთებთ. ღმერთს არ უყვარს ლიტონის სიტყვა, ღმერთს უყვარს საქმე და საქმე მის წინაშე ირაცხება რწმენად და სიყვარულად. როგორც ივლი, გზაც ისეთი გექნება. ღირსი მამა გაბრიელი, აღმსარებელი და სალოსი. არსებობს ფილოსოფიური ტერმინი განსწავლული არცოდნის ველი, ღმერთის გააზრებით და მისი შეუმეცნადობის აღიარებით. როცა ჩვენ ვისურვეთ ღირსი მამა გაბრიელის შემორჩენილი პირადი ბიბლიოთეკა განგვეხილა, სამთავროს დედათა მონასტრის იღუმენიამ ეს არ გვირჩია და წმინდანის ღვთაებრივ ცოდნაზე მიგვანიშნა, რაც მხოლოდ წიგნებით არ მიიღწევა. არ არსებობს ცნებითი საზომი, თუ მათი საფუძველი არ ვიცით. და ჩვენი შემდგომი მცდელობანი ამ შოუმეცნებელთან მიახლოების სურვილი იყო. რას უნდა ნიშნავდეს და რატომ მოხდა თანამედროვე წმინდანის მამა გაბრიელის სწორედ ჩვენ დროში მოვლინება, ჩვენს აფორიაქებულ და გაურკვევლობებით სავსე გარემოში, შინაურ თუ გარეშე მტრებთან ჩვენი დამარცხებული ომების ფონზე? რა არის წინასწარმეტყველის მისია თანამედროვეობაში? ღირსი მამა გაბრიელი, როგორც სინათლის ველი, მრავალ გაურკვევლობაში სიცხადის შემომტანი და მაინც ბოლომდე შეუმეცნებელი და აუხსნელი, ძველ წინასწარმეტყველთა მსგავსად მამხილებელიც, მანუგეშებელიც და მოვლენათა წინასწარმხილველიც. ბედნიერი ვარ, რომ მამა გაბრიელთან ერთად მიწია სამთავროს მონასტერში ყოფნა. ბერი გაბრიელი იყო ჩვენი დროის უდიდესი წმინდანი, ქრისტეს სალოსი, რომელიც აღიარა მსოფლიო მართლმადიდებლურმა სამყარომ. მაგალითი რწმენისა, სიმდაბლისა, სიყვარულისა, მას ღვთისაგან მინიჭებული ჰქონდა როგორც სულიერი, ასე ხორციელი კუნების მადლი. მამა გაბრიელი კაცთა განქებას გაურბოდა და როდესაც აი ასეთი შემთხვევა იქნებოდა, იგი თავისი სალოსური ქმედებით ყოველივეს განაქარლებდა. კაცთა განქება არ უყვარდა მამა გაბრიელს, იმიტომ რომ შეგანობა, რომ დიდებაო მხოლოდ ერთადერთ ღმერთ შეშვენისო, მერთი და მოყვასი. აი ასე იყო მამა გაბრიელის წამსი. ათასრასამოცდახუთი წელი, იწყება პირველი მაისის დღესასწაული, საბჭოთა მშრომელთა საზეიმო მსვლელობა ორკესტრირებული მარშების აკომპანიმენტით. გაზეთი კომუნისტი გვაუწყებს. 10 საათამდე წუთები რჩება საქართველოს მთავრობის სასახლის ფასადის ცენტრში. დიდ წითელ ტილოზე გამოსახულია დედამიწის ყველა ქვეყნის მუშათა გენიალური ბელადის ლენინის პორტრეტი. მაისის ნიავი არხევს საბჭოთა კავშირის მოძმე რესპუბლიკათა ეროვნულ ალმებს. გაზეთის ეს ნომერი 4 მაისაა გამოცემული და საკვირველი ის არის, რომ არც ერთი სიტყვა არ არის თქმული იმ ყოვლად უჩვეულო მოვლენაზე, რაც იმ დღეს მოხდა. საბჭოთა ცენზურამ არ გაახმაურა, რომ მაშინ აი ამ ადგილს ბერის ტანსაცმელში ჩაცმული კაცი მიუახლოვდა და უცებ იმდენად მოულოდნელად, რომ ვერც შეაჩერეს ლენინის პორტრეტს, ცეცხლი წაუკიდა. კომუნისტები ზეიმობდნენ თავიანთი კერპის მიერ დაწესებულ ერთ-ერთ დღესასწაულს. მამა გაბრიელმა როგორ გამოიტანა ქაშვეთის ეკლესიიდან
ბიდონი ნავთით სავსე როგორ შეასხა ერეწოდებული ბელადის პორტრეტს, რომელიც ლამის სიმაღლეზე იყო დაკრული აწინდელი პარლამენტის შენობაზე და როგორ დასვა იგი. ლენინის პორტრეტი დაწვეს, ლენინის პორტრეტი დაწვეს, მაგრამ რას ვიფიქრებდი, რომ ეს ჩემმა ძმამ გააკეთა? ხმაურით ავარდა ალი. მოედო ტილოს, ხის კონსტრუქციას, ბერი გაუნძრეულად იდგა და ამბობდა: არა ქმნა თავისა შენისა კერპი. დიდება ქრისტე ღმერთს ეკუთვნის და არა ლენინს, ბოროტების სათავეს. მიტროპოლიტ თადეოზის მოგონებიდან. მამა გაბრიელის ეს ქმედება იყო თავის გაწერვა. გონება დაბნეულმა ლენინელებმა წააქციეს ღირსი მამა გაბრიელი და საშინელი დაუნდობლობით ურტყამდნენ წიხლებს თავსა და მთელ სხეულზე. მამა გაბრიელი თავიდან ფეხებამდე თმაწვერით და მთელი შესამოსელით სისხლში სურავდა. ერთიერთი უკნესია მხოლოდ სუსტად, ძალიან სუსტად სუნთქავდა. ამ დროს მესვეტი ცხოველი წარმომიდგა თვალწინ და დედათა მონასტერი. იმად გულისთვის უნდა შევწირო თავი, კიდევ აბუ თბილელის წამებისათვის. აბუ არაბებმა აწამეს და მუსულმანებმა, მე ვეწამები კომუნისტებისგან. ბოლო მოწამე მომდივარ გაბრიელი. ალბათ ასე იყო მაშინაც, საუკუნეების მიღმა. აქ მტკვრის მარჯვენა მხარეს, წინარე ქრისტიანულ ხანაში, უახლოვდებოდა რამ ცხეთას კაბადოკიელი ქალწული ნინო ხედავდა ერის სიმრავლესა, რომელი დაბნელებულ იყვნეს საცთურისა კერძ მსახურებისათა. ქართლის ცხოვრება გვაუწყებს, დასხეს საყვირს და აღიძრა სიმრავლე ერისა, ურიცხვნი, ფერად-ფერადით შემოსილნი, განადიდებდნენ წარმართულ კერპებს. აქ არმასთან გაცხადდა დიდი მისტერია. წმინდა ნინოს ლოცვით წარმართული კერპები დაიმსხვრა. სამთავროს წმინდა ნინოს დედათა მონასტრის ეზოში, წმინდა მეფე მირიანის კოშკში, უკანასკნელი წლები გაატარა ღირსმა მამა გაბრიელმა, რომელმაც მეოცე საუკუნის კერპი დაამსხვრია. და კერპების მსხვრევა, როგორც იდეა, ჩვენი დროების თემად აქცია. თავისი გამოვლინებებით მართლაც უწყვეტია დრო. იმის მოწმე არაერთხელ გამხთარვა, თუ როგორ იყო ჩაკეტილი ზოგჯერ პირების განმავლობაში მამა გაბრიელი. მორჩილს მასთან მიქონდა წყალი და საზრდელი, დებდა კარებთან, მაგრამ როცა მოვიდო და დანანებით უკან მიქონდა. ისე რომ ხშირად კვირეების განმავლობაში მამა გაბრიელი უზმო იყო ხოლმე და მახსოვს მე ერთხელაც ზამთარში, როცა მივადექი მის სენაკს, ნახე რომ წყალი სავსებით გაყინული იყო და ძალიან გამიკვირდა. ამ ყინვაში და ამ შიმშილში როგორ ძლებდა მამა გაბრიელი. მისი გადამრჩელი, ისე როგორც ყოველი ჭეშმარიტი ბერისა, იყო იესოს ლოცვა და ღვთისმსულიერი აზრები, რომელშიც იგი ჩაფლული იყო ხშირად, როგორც გითხარით, კვირეების განმავლობაში. იგი ჩვენ შეგვიძლია შევადაროთ პირველი საუკუნის წმინდანებს, რომელთაც ჰქონდათ უნარი საკუთარი თავის სრული უარყოფისა. დროთა განმავლობაში, ეკლესიის ისტორიაში, ჩვენ დავინახეთ ჯვარცმის, ანუ საკუთარი თავის უარყოფის ხარისხის შემცირება და შესუსტება მსოფლიო მართლმადიდებელ ეკლესიის მასშტაბით. მაგალითად, ანტონი დიდი მძანებს, რომ ბოლო ჟამს ძალიან შესუსტდება სულიერი და მოსაგრე ცხოვრება. ბერებსა და თქვათ ერის ადამიანებს შორის ხშირ შემთხვევაში განსხვავება იქნება მხოლოდ სამოსელში, ანუ ცხოვრების წესი თითქმის მსგავსი იქნება. ანუ ის დიდი განსხვავება, როგორიც იყო პირველ საუკუნეებში რაღაც ასკეტო აგელოზებრივი ცხოვრება, შეიძლება ასეთი მასშტაბი აღარ იყოს, თუმცა ამბობენ წმინდა მამები, რომ აი ამ ბოლო
საუკუნეებში იქნებიან ერთეულები, რომლებიც აი პირველ საუკუნეში მოღვაწე მამამზე უფრო დიდები იქნებიან. რადგანაც იმ დროს მოსაგრეობა გაცილებით უფრო რთული იქნება და ის მცირედიც კი ღვთის წინაშე ჩაითვლება უფრო დიდად, ვიდრე ის დიდი შესაწირავი, რომელსაც პირველი საუკუნეების მამები გაიღებდნენ. როცა ადამიანი სრულად უარყოფს თავის თავს, როცაც ადამიანი სრულად ჯვარზე გაეკვრება. აი ასეთი სისრულე ჩაითვლება უფრო დიდად, ვიდრე პირველი საუკუნეების ღვაწლი, იმიტომ რომ ეს იქნება რთული ჩვენ დროში. მე ვფიქრობ, რომ ეს სიტყვები თუ ვინმეზე შეიძლება რომ ითქვას, პირველ რიგში შეიძლება ითქვას მამა გაბრიელს. რა მოსდევს ამ უარყოფას? ამ უარყოფას მოსდევს ადამიანის გარდაქმნა სულიწმინდის ჭურჭლად. ანუ როგორც პავლე მოციქული ამბობს, ღვთის ტაძრად. თუ ადამიანი ხდება აი ღვთაებრივი სიყვარულით ახსავსე და ეს სიყვარული ვლინდება როგორც ღმერთის მიმართ, ასევე ადამიანების მიმართ და წვდება ნებისმიერ ადამიანს. არა მარტო ის, ვინც მას იცნობს, არც ვინც მას არ იცნობს. აი საოცარი ფაქტი იყო, ჯერ კიდევ მამა გაბრიელის წმინდანად არ იყო შერაცხული, როდესაც მთელ საქართველოში ყველა ოჯახში და ძალიან ხშირად ტრანსპორტში, ავტობუსებში და საზოგადოებრივი ტრანსპორტში, თავის მანქანებში ხალხს მამა გაბრიელის ფოტოები იყო. ყველას ჰქონდა. აი არიცნობდნენ, ნუ გაგონილი ჰქონდათ. მაგრამ აი ფოტოდან მოდიოდა რაღაცა საოცარი სიყვარული. გაჩნდა მის მიმართ რაღაც განსაკუთრებული სასოება და თაღა, როგორც მეოხის. ჟამი, რომელიც გვიახლოვდება, წმინდა მამათაგან არაერთგზისაა ნაწინასწარმეტყველები და განმარტებული. პავლე მოციქული აღწერდა იმ ღვთაებრივი სწავლების მისტერიას და დროს, როცა პირობითობად გამოიყურება სიბრძნეც და სისულელეც. ბრძენთა სიბრძნეს მოსპოვდა გონიერთა გონებას არად ჩავაგდებ. სად არის ბრძენი, სად არის ბრიგნობარი? კორინთელთაგან განა სისულელე დარაქცია ღმერთმა სიბრძნე ამა სოფლისა. სიბრძნის მეტყველთა და ღვთის მეტყველთა მიერ იგავური ენით საუბარი ყველაზე საკრალური იდეის გადარჩენის ერთადერთი გზა. ისე როგორც სხვადასხვა ეპოქის რჩეულნი, ღვთით განმრძობილნი პიროვნებები, სალოსები, ანუ ქრისტესათვის სულელნი, უმძიმეს ტვირთს, როგორც მისიას იღებდნენ, საშიშს და გაუსაზლის სხვა დანარჩენ ღვაწლთა შორის. რადგან თუ კი უფლის მქადაგებლებს სათნო და ბრძნული იერით მოსილთ, მოწიწებით და გრძალვით ეპყრობიან, სალოსი ცხოვრობს ასოციალურად თავისი დროების მკაცრ გარემოში, სადაც ადამიანები ზოგჯერ დასცინიან, აბუჩად იგდებენ. მან უნდა ითმინოს ყველა მოსალოდნელი თუ მოულოდნელი წმენა და გულის ტკივილი. ღვთის გლახაკს უწოდება თავის თავს. მამა გაბრიელი რვალის დიადემას დამდაბლების ნიშნად ატარებდა. ამბობდა, როდესაც თავი კარგი მგონია, მაშინ რკინის რგოლს ვიკეთებ თავზე, ფეხში შველი გამოდივარ ქუჩაში და ხალხი რომ ხედავს და იცინის, მაშინ დავდები და ვხედავ რა ნაგავიც ვარო. მიუხედავად გარეგნული სიგლახაკისა, მასში მეფური ღირსება და ღვთაებრივი სიდიადე იგრძნობოდა. ის ხო ჩვეულებრივ ადამიანს არაფრით არ გავდა. ის იმდენად მართავდა ადამიანებს სიტუაციას. მეფე იყო რა, მეფე ქვია ადამიანს, როცა ყველაფერი ესე გემორჩილებოდა. ფეხი რო ქონდა მოტეხილი, გამოდიოდა ვთქვათ ადამიანების დახმარების მიზნით, რეებს არ გააკეთებდა და დაეცემოდა ხოლმე ზოგჯერ, განზრახ დაეცემოდა ფეხმოტეხილი და ხმე ყოველთვის ფიზიკური ძალა მქონდა და უცებ მეძახდნენ მე და მე და დედა პარასკევა წამოვაყენებდით და ესე ხელს გადავფხვევდა ხოლმე ორივეს, ეს რაღაცა ეს მანტიას შემოგვახვევდა, აი რაღაცნაირად რა, თითქოს
გიფარავდა, სასწაული განცდა იყო და ერთხელ მახსოვს ესე ხელი გადახოვდა, მიყვავს და გულში ვფიქრობ, რომ მამა გაბრიელ, ადამიანი ხარ თუ ანგელოზი ხარ, თქო რა, ვინ ახარ მამა გაბრიელ, თქო ესე ნელა, ესე შენელებული კადრივით შემომხედა და კოშკის შესასვლელამდე კი მივიყვანეთ და დააწვა იქ იატაკზე და სიტყვები გვეძახა. აი რა სიტყვები გვეძახა, არ ვიცი, ეს გიჟებივით მოვრგოდით, რომ აი მასზე კარგი ფიქრი არ უნდა ქონოდა. ერთხელაც მამა გაბრიელი, სანამ წირვა დაიწყებოდა მანამდე, აქ ზემოთ თუთისხის ქვემოთ იჯდა და დამინახა თუ არა დაიწყო ყვირილი. თქვენ რა იცით, მე ვინა ვარ, ავაზაკი ვიყავი, ცუდი კაცი ვიყავი და აი უსაზღვროდ საშინელი ცუდი სიტყვებით ლანძღავდა საკუთარ თავს. ხო და მე კიდე გავბრაზდი, ამჯერავს მეთქი რა, გულში ვთქვი, ამჯერავს მეთქი. ასეთი რა იყავდა, რა თქმა უნდა და მამა გაბრიელ ამას მეთქი და რომ მივახლოდი, მიხუდა გაიგერა, რასაც ფიქრობდი, გამოიცნო. ხო და რომ მივედი კურთხევაზე, ისე გემრიელად ჩაიცინა, რომ მე არ მჯეროდა ეს სიტყვები, რასაც ამბობდა. მოციქულთა თავთა, წმინდათა, პეტრესა და პავლეს ტაძრის კომპლექსში არსებული აღსარებლისა და სალოსის ღირსი გაბრიელის სახელობის ეკლესია. ეპიზოდები ღირსი მამა გაბრიელის ცხოვრებიდან. ვინც წიგნებს ყიდდა, ყველას ვეკითხებოდი. ქრისტეს ისტორია ხომ არ გაგთმეთკი? არავის კონდა. დაღონებული უკან ბრუნდებოდი, როცა გასასვლელთან სათნო მოხუცი დავინახე წიგნით. რასაც ეძებ, აქ წერიაო, მითხრა. ეს არისო ქრისტეს ისტორიის წიგნი. მე და როგორ მიხვდა, რას ვეძებდი? ფასიც ზუსტად იმდენი დამისახელა, რაც მქონდა. გახარებული წამოვედი, მაგრამ დავეჭვდი. წიგნს რომ დავხედე, სახარება ეწერა. მე ქრისტეს ისტორია მინდოდა. მიბრუნდი, კარგად დავეკითხები მეთქი, მაგრამ ის იქ აღარ დამხვდა. იქ რომ დგომთ კითხე, მოხუცი სად არის? აქ რომ იდგა მეთქი, აქ არავინ დგარაო. ჩვენთან ხო წმინდა ბარბარეს ეკლესია იყვებერდით და ეს ეკლესია ძალიან საყვარელია ჩვენთვის. მეთიქ მოვინათლე და სული გავატარეთ ბავშობა. შემოხობილი არ ქონდა მე ეკლესიას და სული გთამაშობდით ბავშვები. ხო და იქ დადიოდა, ეს ბავშვურ თამაშებში არ ღებულობდა მონაწილეობას, მარტო ეკლესიებს აშენებდა პატარა ბავშვი, აი პატარა ქვიშებისგან ააშენებდა რაღაცას, ზარების საიდან შოულობდა ამ პატარა ბავშვის ზარებს და უკრავდა იმ ზარს. წმინდა ბარბარეს ეკლესიის მახლობლად, თეთრი წყაროს ქუჩაზე, იმ ოჯახის, სადაც მამა გაბრიელი დაიბადა, ქრისტეს ხსენება აკრძალული იყო. მამამისი ვასილ ურგებაძე, კომუნისტური პარტიის წევრი, შისახკომის თანამშრომელი, გაურკვეველ ვითარებაში ჯერ ყელსახვევით გაგუდეს და მერე ტყვია დაახალეს. პაპა ბოლშევიკი იყო, კომუნისტი იყო და იძეინი იყო, სტალინთა უნდა წავიდეს, სტალინთანაო და ისეთი წესრი ეგი და ნამუსიანი იყო, რომ მაგის გულისა მოკლეს. რომ ქთამი როა იყო და სოცხალი დარჩეო, მაგრამ არც ქთამს იღებდა და არაფერი, არა, მთელი ქვეყნისთვისაც ფიქრობდა. მამის გარდაცვალების შემდეგ პატარა გორდერძის ვასიკო დაარქვეს. 12 წლის ამ სახარება შეიძინა. მაგრამ რა უნდა ყოფილიყო იმაზე მტკივნეული, რომ დედა ძველი ინერციით უპატიოდ ეპყრობოდა ბავშვის რწმენას და მისი სახარების განადგურება შეეცადა. და ბავშვი სახლიდან გაიქცა. იცით რას გეტყვით? აი ხო ადამიანი ქალი ზრდის თავის შვილს და ხედავს, რომ ეს ბავშვი სწავლა მას არ უნდა, მხოლოდ ეკლესიაში დადის და რა თქმა უნდა დედაჩემიც
ეწინააღმდეგ უბუდა ამას, იმიტომ რომ ეშინოდა ეს ბავშვი როგორ ისდება, არა ნორმალურად ისდება, ხო სხვა ბავშვები თამაშობენ, ამას არაფერი არ უნდოდა. არაფრის გა თამაში, უბრალოდ თამაშიც კი არ უნდოდა ბავშვებთან. და ამიტომ დარდობდა დედა ჩემი და ცოტა რომ გაიზარდა, ასე 10 წლის უკვე შეიძლებოდა რომ სახლში არ დაბრუნებულიყო და სადღაცას მონასტერში წასულიყო. ხო და დედა ჩემი შეწუხებული იყო. მთელი სიცოცხლე დედა ჩემი ვასიკოს უკან დადიოდა და ეძებდა. სად იყო ვასიკო? ერთხელა ესეთი შემთხვევა იყო, ვიყავი ალბათ 1-5 წლის და ერთი კარები ქონდა, უძველესი კარები, ხის კარები და ვხედა მოფრინავს გაბრიელი ვასიკო და პატარა ეს ბავშვი 12 წლის ბავშვი მოფრინდება ამ კარებში, მე აქედან უყურებ და მოფრინავს, კი არ მოდის და ტირილი დავიწყე ყველანი კარებში რო შემოდიოდა, კი ფეხით კი არ შემოდიოდა, აი ფრინვით, ხელებით და ფეხებით და კი პირდაპირ მნიშვნელობით მოფრინდა, აი ეს ხელები ასე ქონდა და ფეხებიც ასე, აი ვერ აგიწერთ მაგ იმას, თქვი ეს რომ უფლის მონა, საწყალი ბავშვი, საწყალი ბავშვი, ეს ხომ უფლის მონაა. აი ასეთ მდგომარეობაში ხვდებოდა ძალიან ხშირად. დაბა ვინახსნიდა ამას და დედა ჩემი რა თქმა უნდა დედის გული როგორია, ხო კენდა ეს ყველაფერი გულს, ამ მდგომარეობაში იყო ბავშვი. საით გავრბოდი არ ვიცოდი, ანუ რა ძალა მიმარბენინებდა. ცხეთაში რომ შევედი, ძაღლები გამომეკიდნენ. სვეტი ცხოველთან ძაღლებმა ალყა შემომარტყეს. სახარე ვავიფარე სახეზე და უცებ ძაღლებმა ყეფა შეწყვიტეს. წაქცეულ ძირგვლის შემომარტყვნენ და იმ სიცივეში ისე გამათბეს, რომ ჩამეძინა. მიდიოდა ტაძრებთან, მონასტრებთან ახლოს. სვეტი ცხოველშიც, ზედაზენზეც, შიომღვიმეშიც მხოლოდ 2 დღით აჩერებდნენ, რადგან ხელისუფლება ბავშვების მონასტრებში გაჩერებას სასტიკად კრძალავდა. გულაჩქარებულს უვლია ბეთანიის მონასტრამდე. იქაურმა მამებმა თბილად მიიღეს, 2 კვირა თავისთან ამყოფეს. და მერე ბერობაში ხშირად მიდიოდა მამა გაბრიელი ბეთანიელ მამებთან, ღირს მამა იოანესთან და ღირს მამა გიორგისთან, რომელიც შემდგომ მისი მოძღვარი გახდა. ამბობდნენ, რომ მათ, ბეთანიელ ბერებს, სხვანაირი ხმა ჰქონდათ, ღუღუნა, არა ამ ქვეყნიური, ვნებებისგან დაცლილი. დარწმენით მოსულ ადამიანებს სნეულებებისგან კურნავდნენ. მაშინ ბეთანიის მონასტერი ოფიციალურად არ მოქმედებდა. არქიტექტურულ ძეგლს უწოდებდნენ და ბერები დარაჯებად იყვნენ გაფორმებულნი. მაგრამ ყველაზე მძიმე წლებშიც კი აქ წილო ლოცვა არ შეწყვეტილა. გრძელდებოდა მონასტრული ცხოვრება. შეუწყვეტელი ლოცვის ძალას ფლობდნენ ბეთანიელი ბერები. მამა გიორგი და მამა იოანე ორივე ცეცხლოვანი სვეტი იყო ღვთის წინაშე მდგომი საქართველოსთვის და ადამიანის სულის ცხონებისთვის, ამბობდა მამა გაბრიელი. როდესაც ჩვენი მორწმუნეები ჩადიოდნენ უს მამებთან, ბალამის, ოპტინოს და სხვა, ისინი აქეთ ეუბნეოდნენ: სად მოდიხართ აქ? სამი მნათობი ყავთ საქართველოში, სხვა თუ არაფერი, მამა გაბრიელი და ბეთანიელი მამები იოანე და გიორგი იოანე. აი სწორედ ამ ტაძრის კანკელზე, რომელიც ესას განასახიერებს სიმბოლურად, გამოხატულია მამა გაბრიელის მოძღვრები, ბეთანიელი მამები. ალბათ 18 წლის, 19 წლის ვიყავი, აი კიდე დაიკარგა გაბრიელი, არ არის სახლში. დედა ჩემი მეუბნება: ჯულა, წავიდეთ ახლა გაბრიელი სადმე მოვნახოთ, მოვწევნოთ, სად არის? თითქოს ბეთანიაში უნდა ყოფილიყო და წავედით ახლა. ხო ვიცით, მაშინ სად იყო ტრანსპორტი? სულ ტყითვიარეთ მე და დედა ჩემმა. როგორ დავდიოდით? არ გვეშინოდა. მაშინ ხო გზები არ იყო და მივედით ამ ბეთანიაში. დედა ჩემმა რომ დაინახა
ვასიკო გაუხარდა, ვასიკო ბიჭო შენაქახარ. და დედა ჩემის ხასიათი რო იცოდა ვასიკომ, უთხრა ჩუმად, ჩუმად, აქ ორი მოხუცებული მოძღვარია, არ შეიძლება რომ შენაქოიყვირო, ჩუმად, ჩუმად. და დედა ჩემიც გაჩუმდა. გაბრიელმა მიგვიყვანა ყველაფერი, გვაჩვენა ეკლესიაში, შეგვიყვანა იქაც, ნუ ყველაფერი გვაჩვენა. მე ვთხოვეთ რომ მოძღვრებთან აგვიყვან ესევით, მაგრამ არაო, ძალიან ავათარიან ისინ, იმათი შეწუხება არ შეიძლებაო. და ჩვენც დაუშვიდით რომ ნახეთ გაბრიელი და წამოვედით უკან. როცა სამხედრო სამსახურში გაიწვიეს, იქაც ახერხებდა მარხვას, მალულად ტაძარში სიარულს. იმ წლებში ისწავლა ხუცური დამწერლობაც. ჯარიდან დაბრუნების შემდეგ თბილისში, თეთრი წყაროს ქუჩაზე, თავისი სახლის ეზოში ეკლესია ააშენა. ოთხჯერ დაუნგრიეს, ისევ ააშენა. მთელი ეკლესია ისე ააშენა, დამხმარე არავინ ჰყოლია, იგონებენ მამა გაბრიელის დები. ერთი ლურსმანიც კი არა აქვს სხვას დაჭედებული, ყველაფერი მარტო, თავისი ხელით ააშენა. ეზოში გაუმსხილებლად შევედი, გასაოცარი ამბავი უამბო დედა პარასკევას ქალბატონმა ვალენტინა ფაილოძემ. შევედი და დანახულისგან გავონგდი. ხედავ ცემენტით სავსე ვედროები ჰაერში თავისთავად მოძრაობენ და ზევით გამზადებულ ჩარჩოებში იცლებოდნენ. მამა გაბრიელი კი დაბლა ეზოში იდგა, ცემენტს ზელავდა და ვედროებში ასხამდა. მამა გაბრიელმა უცებ შემამჩნია, მიხვდა ყველაფერი რომ დავინახე და მთხოვა ეს ამბავი არავისთვის მომეყოლა. 30 წელი გავიდა ამის შემდეგ და ეს ამბავი არავისთვის მითქვამს. ახლა იმიტომ გიყვები დედაო, რომ მინდა იცოდე რა საოცრებაა მამა გაბრიელი. დაუბერდი და არ მინდა ეს ამბავი საფლავში წავიღო. ერთხელ ღამის არ მახსოვს, პირველ ზოლს შეიწყებოდა ხომე და პირველის ნახევარი იყო რომ ჩავედი მასთან და როდესაც უსაფრთხე არ მიპასუხა და სანთელი ბჟუტავდა და შევხსენი და დავინახე რომ იდგა პატარა მერხივით რაღაცა იმასე და იქიდან აი ეს დაახლოებით აი ამ ხელა მანძილზე იყო აწეული, ჰაერში იდგა და ლოცულობდა და ქონდა ისეთი სახე რომ შარავანდედი ქონდა, ერგლივ ანათებდა სრულიად და მისგან მოდიოდა სხივები, სრულიად განათებული იყო. როდესაც დასვა ნელ-ნელა დაეშვა და მეუთხარი მამა გაბრიელის რა იყო მეთქი ღმერთო როგორ ანათებთ და ესო ჩემს სიცოცხლეში არავის უამბოო და მე თუ მინდაო მოყევიო და მე იმდენად გახარებულიყავ როგორ ანათებთ მეთქი და შეზეც გადმოდის ეხლა ეს ნათება, იმიტომ რომ საოცრება რომ დავინახე ხომ მეც იმდენ თვალები გამიფართოვდა და რაღაც იყო და ეხლა შეზეც გადმოვა ეს ნათებაო. ეს ეკლესია 5 ოთახისგან შედგებოდა. პირველი ყველაზე დიდი ოთახი ეკლესია სამლოცველო იყო. ათეისტური ეპოქიდან გადარჩენილი სიწმინდეები, მრავალი წლის მანძილზე, ნაგავსაყრელებზე ნაგროვები, ხატები და საეკლესიო ნივთები მამა გაბრიელმა თავისივე შექმნილ საკრალურ სივრცეში განალაგა. ამ ეკლესიაში შიგნით რო უკვე შეხვიდოდი, გაოცება გიპყრობდა. გაოცება გიპყრობდა, იმდენი ხატები, იმდენი შრომა, იმდენი მორთულობა, მისი ხელით ყველაფერი ნაკეთები. იქ შიგნით რო შევიდოდით, მამა გაბრიელი ჩამფთელს აჭერდა ხელს
და მისი ხელით დამონტაჟებული იყო ირგვლი მაღლა წერზე ვარსკვლავები იყო გამოხატული და ამ ვარსკვლავების გაყოლებაზე ირგვლი და სხვადასხვა ფერის ყვითელი, წითელი, ცისფერი, თეთრი, რა ვიცი, ყველანაირი ფერის ნათურები და ამას რო ხელს დააჭერდა და ეს სხვადასხვა ფერის ნათურები, აი თუ თან ამ გაწყობილ ხატებზე რო გადა რაღაც ისეთი მთლიანი ელვარება და რაღაცა ისეთი შუქი მოდიოდა ყველა მხრიდან, ისეთი არეკლები იყო, რომ გეგონებოდა რომ 64-ში ვარ თუ რაღაც აი საოცრების საოცრებაში. საყოველთაო ეკლესიების გრევა მიდიოდა კომუნისტური წყობილების დროს და ათეისტი ხელისუფლება ყველანაირად რომ პიჟრის წერასაც რო უკრძალოდა ხალხს, აი ამ დროს ერთადერთი მაშენებელი იყო მამა გაბრიელი, რომელიც საბჭოთა წყობილების შემდეგ პირველი ბერია, ვინც ბერად აღიკვეცა და პირველი ეკლესიაც კომუნისტური რეჟიმის შემდეგ და ათეისტების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, აი პირველი ეკლესია, რომელიც აშენდა და გაკეთდა, ეს იყო მამა გაბრიელის მიერ. ბერის პირველი ბერი იყო, რო ეკურთა და პირველი ეკლესიაც თვითონ ააშენა. პირველი კელია ააშენა, როცა დიაკვნად ეკურთხა. ჯარის შემდეგ ეს ყველაფერი მახსოვს, იმიტომ რომ მამა გაბრიელი ბიძაჩემი 16 წლით უმფროსი იყო. როგორ ჯარიდან ჩამოვიდა, როგორ დიაკვნად რო ეკლესია შავიანაფორო რო ჩაისვა, ეს ყველაფერი მახსოვს. მამა გაბრიელი იყო სუფთა თბილისელი იყო, სუფთა ქალაქელი. თეატრში დადიოდა იმანაფორით. თუმცა ლოჟაში ზიზდა, იქიდან უყურებს, უყვარდა სუფთა ჩაცმა. მახსოვს მე ორჯერ წამიყვანა, ოხთა ჩაისვენ ხელში მეჭირა და ფეხით მიყავდი. და უკიდან ვა ვა აგე ისაო. გუდელი მოდის, გუდელი მოდის, გუდელი მოდისო, ისე უყვირდათ. მე მეზაღდა ბოთეს მეზაღდა, მაგრამ ბოთის არ მერაკოდა, მე ვერ გავიგე იქ. ბოთეო, ნუ ტკბილად მეუბნეოდა. სუ ყველაფერი დაზუსტებით იცოდა. აი, ხო ხედავთ რამდენი ხატები არის არა დასვენებული მამა გაბრიელის კელიას. აი უბრალოდ ეხლა რო შევყვებოდი ხო, აი მამა გაბრიელი ეს რას ნიშნავს? დაწვრილებით მოუყვებოდა. თანაც ისეთი მოყოლა იცოდა, ისეთი ბოხი სუფთა ქართულ ხმას მოუმატებდა, ხმას დაუკლებდა. აი იმ ცხოვრებაში შედიოდა. იყვებოდა რა იმ წმინდანის შესახებ, აი სადაც იმ დროს იყო. მაგრამ თუ დაინახავდა რა ეს შეკითხვა კი მისა, მაგრამ თავი იქით გაუვლის, აქეთ გაუვლის, რაღაცა თითქოს გასულაც უნდა, თითქოს იღლება. ეტყოდა ბოდიში. საკმარისიაო. აბავისთვის იყო გაბრიელი ნორმალური. მეზობლები მეუბნეოდნენ, ჯუნა ნახე შენი ძმა ისე ნაგვებში ნახეთ. შლიაპას გაიკეთებდა, მზის შლიაპას, რაღაც ერთი გახუნებული კურთკა ჰქონდა, იმას ჩაიცმევდა და ჯოხით მიდიოდა ხატებს ეძებდა. და მე არაფერს არ უპასუხებდი, მე ხო ვიცოდი რისთვის დადიოდა გაბრიელი. და ეს ხატები, რომელიც ახლა შემიძლია გაჩვენო თქვენ, ის ხო სანაგვეში ხო და ნაპოვნე. მაცხოვრის ხატი და ჩემთვის მოცემული ხატი ისიც ნაგავში ჰქონდა ნაპოვნე. უძურპასეს ხატებ მადლიანი. ერთი ექვსჯერ მოვიდა მანქანა და დაიტვირთა ბოლომდე. გაბრიელმა ასე თქვა, ახალი ეკლესიები იხსნება და თითო-თითო ორ-ორი ხატი დაურიგეთ იმ ეკლესიებს, რომ ყველგან ყოფილიყო ძველებური მადლიანი ხატები. მამა გაბრიელი ძალიან დიდი წმინდანია საქართველოსთვის და ძალიან დიდი მფარველი გვყავს ჩვენ. თუ მას შევთხოვთ, აი ამარეულობის დროსაც გულით აუცილებლად შეგვეწევა, ითხოვდეთ და მოგეცეთ თქვენ, ჩვენ თუ ღმერთთან არ ვიქნებით, ღმერთი ვერ გვაიძულებს რომ მასთან მივიდეთ, ხო მართალია? ყველა ადამიანს თითქოს განჭრებდა წინასწარ, რომ ვის რა ვინ ამდეს დაიტევდა, ზოგს მკაცრად ექცეოდა, ზოგს ძალიან რბილად, ზოგთან მათი ტოლი ხდებოდა. ხო იცოდა რომ მე ვიცი შენი საიდუმლო და ნუ ასან ურთიერთობა იყო ძალიან ისეთი, აი ყოველთვის დაძაბულები ვიყავით რა. ან ახლა უცებ არ გაგვიბრაზდეს, ან რაღაც არ გამოგჩეს ისეთი, რასაც ეხოს, აი რაღაც იდუმალებით მოსილი პიროვნება იყო. თუმცა იყო ესეთი მომენტები, როდესაც ის ალბათ ძალიან არც თუ ისე ხშირად, მაგრამ აი პირად საუბარში ის ჩვეულებრივად საუბრობდა და რაღაც ისე რაღაც ძალიან, არა იმ წუთას შეეძლო გადასულიყო რაღაცა ისეთ
ნიღაბი უცებ ასე ვთქვათ, გაეკეთები და ისევ რაღაცა. აი ესე ძალიან იცვლებოდა. мама габриელი იყო ამავე დროს სალოსიც რა თქმა უნდა ის ბერი იყო აღსარებელი იყო მაგრამ სალოსიც იყო და იმას სხვადასხვა მდგომარეობაში უწევდა ყოფნა ფაქტიურად შეიძლებოდა იმ ხელახმაზე დაეყვირა მაგალითად იყო შემთხვევა რომ შემზარავი ხმა შეიძლებოდა ამოეშვა და მე მქონდა ასეთი შემთხვევა რომ აი ესეთი ხმაზე გაყვიროდა мама габриელი კედელ აი შენობების იქეთ წავედი რომ ხმარ გამეკონა ისეთი თავზარდამცემი ხმა იყო მაგრამ იყო შემთხვევა რომ პატარა ბავშვივით აი ჩვილი ბავშვივით ენასაც მოიჩლიქებდა ხოლმე იყო შემთხვევა რომ აი ხო გეუბნებით შეიძლებოდა რომ არტისტულად მოქცეულიყო და ოღონდეს განვეტვირთეთ რაღაცნაირად და მდგომარეობიდან გამოვეყვანეთ და შეიძლებოდა აი ჩალმა დაეფარა თავზე და ჯანჯან პატარჯანო ესეთი მიხრა მოხრით ემღერა ეს იმღერა სხვადასხვა მდგომარეობაში იყო კონდა ძალიან ხავერდოვანი ხმა როდესაც ის сахарებას გადმოსცემდა ერთი თვალით ვერ ხედავდა რაზეც ლაპარაკობდა ისეთი შეგრძნება გეუფლებოდა რომ შენ იყავი ამ მოვლენების მოწმე ეს ისეთ სურათ ხატონად ლაპარაკობდა сахарებისეულ მონათხრობებზე რომ გეგონა რომ თანამონაწილე იყავი ამ ყველაზე თეატრალიზებული იყო ეს მოყოლა რაღაც თითქოს როლებში შედიოდა აი თქვათ მოვიდა პილატე და უთხრა ესე და მაცხოვრმა უპასუხა ესე და თამას განახორციელებდა რაღაც თავის ხმის ტემბრით ყველა მერე უცებ შეეძლო გაჩერებულიყო და ეწყოს რაღაცა სიცილი რაღაცაზე რაღაცა გადაეტანა ყურადღება და ეწყო საუბარი არ დაემთა ნუ ეს ძალიან ესეთი აი ფიერვერკივით იყო ეს ადამიანი რაღაცა სულ მუდმივად რაღაცას ცვლიდა რაღაცას ბოლომდე არ გეუბნებოდა мама габриელი მე ძალიან ვაშკაცურიც მახსოვს აი სარწმუნოების დიდი დამცველი და ზედმეტად რო რაღაც თემებზე ვეროვერი კადრებდი და ვერ გაბედავდი ლაპარაკს თავისუფლად ერთ-ერთი სწავლული ბერი იყო ეხლა არ მინდა კერძო დავასახელო ამას არც აქ არსებითი მნიშვნელობა რომელიც გარეგნობიტანი ძალზე მაღალი იყო мама габриელთან შედარებით სწავლული ბერი სახელი ჰქონდა ყველა მას ეწეოდა ეს ის პერიოდი როცა мама габриელს უდიდეს უმეტესობა განეკითხავდა და ერთხელაც ამ სწავლულ ბერთან საუზმის წინ და ერთი მათგანი დაეკითხა რამდენად ძიმე ცოდვა განკითხა და ესე უამრავი ციტატები მოიყვანა არაერთი მამიდან წყაროებიდან სხვადასხვა ამ დროს თურმე мама габриელი ივერის ღვთისმშობელთან სამთავროს მონასტერში ლოცულობს ტაძარში ბარზახის ძვალი უკვე მოტეხილი ქონდა და დიდი გაჭირვებით ამოდის კიბეზე და როცა გაუსწორდა ამ ბერს შეხედა ტანით იყო ძალიან დაბალი და ის იყო ძალზედ მაღალი ახედა და უთხრა ხო ის შემ წიგნობარ ფარისებელო როგორ უმღრევ გონებას მომავალ მღვდლებს მართლაც იმ მღვდელმა მომავალში დიდი როლი ითამაშა, ასე ვთქვათ, სულიერი ხელმძღვანელობით სქიზმების სქიზმატური მოძრაობის წამოწყებაში საქართველოში. იმ ბერმა შერცხვა სტუდენტების წინაშე პატი მოყარე ადამიანის თვისება ეს და სადა შეპასუხებოდა. мама габриელმა მკაცრად უთხრა. საზარელი ხმა ქონდა мама габриელს, როცა რისხავდა ადამიანს. შენი ხმა არ გავიგო და ჩაუვარდა ენა იმ ბერს. შემდეგ როცა мама габриელმა გაიარა და წავიდა ზურგს უკან ასე იგი ბერი რომელიც გვარიგებდა არაგანკითხვაზე რამდენად ძიმეცოდა განკითხვა განეკითხა мама габриელი კერძოდ ეს ბერი სულ შეიშალა ჭკვიდანო და მე დავეკითხე კი მაგრამ როგორ მეთქი ამ წუთში გვასწავლეთ არ განეკითხო და თავად განეკითხავთ 1992 წელი იყო დასაწყისი მე მგონი мама габриელი თავის ენაკიდან გამოვარდა სრულიად განრისხებული ატეხა ყვირილი თქვენ რა გინდათ როგორ შეიძლება უწმინდურებო საზიზღრებო ასეთებო ისე ნუ ანცღა საშნელი სიტყვები და ხედავ ჩემოდის მხედრიონელები რომელთაც იარაღები და აპირებენ შესვლას ტაძარში გამოვარდა ჩავიდა რა სისწრაფით კიბეზე დაეშვა ძალიან დიდი სისწრაფით და გაშალა მაგე ეხლავე დაყარეთ იარაღიო გაშეშნენ ესე რომ ვინ არიან უცბად ხელი იკრეს ვინ არისო შეკრე ხელი იკრეს იარაღზე რომ ვიღაც ხარდა და დაინახეს ეს უცნაური ბერი ეხლავე ამ წუთას დაყარეთ იარაღიო და განაიარაღე ამოიღეს უსიტყვოდ გაიტანეთ ჭიშკარს კარტ მოყარავინ არ მოყარავთო
როგორ შეიძლება ასე წმინდა ადგილას აქ წმინდანინო დადიოდა თქვენ სირცხვილოებო აი ამ ხმით და თქვენ კიდე იარაღით შემოდიხართ ამ სიწმინდეში თქვენ ურწმუნოებო ყველა მაიღო ეს იარაღი გაიტანეს და ჭიშკრის გარეთ დაალაგეს ეხა შემოდითო შეუშვა ტაძარში იყიდეთ სანთლები ილოცეთო რო ილოცეთ ჩემთან მოდითო მივიდნენ მასთან და ყველა ტაძრიდან გამოვიდა სათითაოდ იჩოქებდნენ კალთაზე ემთხოვდნენ დაგლოცე მამაო დაგლოცე მამაო ლოცვაკურთხევას იღებდნენ და აი ეს მშვიდობით წავიდნენ აი ესეც ასწაულებრივი ფაქტი მოხდა სუ ტირილტირილით გაუშვა და შენდობას ითხოვდნენ 91 წელი იწურებოდა გასული საუკუნის როდესაც დაიწყო სამწუხარო დაპირისპირება ჩვენი ერიშვილებს შორის არაზეც მამა გაბრიელმა წინასარ ამცნო მონასტრის დედებს როდესაც შუაღამისა როდესაც პირველი ტყვია გავარდა ქართველმა ქართველს ესულა მამა გაბრიელმა ზარების რეკვა იწყო სამთავროს მონასტერში დააღვიძა მთელი მონასტერი და ეუბნებოდა რაზ გძინავს ადიქით ილოცეთ ქართველმა ქართველს ესულა და ამით გვამცნო მან ამ ტრაგედიის დასაწყისი უფალი გაბრიელს ყველაფერს ნადრევად აჩვენებდა უფალი ამას ხედავდა დღევანდელ ამბავს კი არა რაც მოგველის ცოტა ხანში და ამას ხედავდა გაბრიელი და ამიტომ იწახდა სისხლი დაიღვრება ის უკვე იმ სისხლს ხედავდა ნადრევად ხედავდა საოცარი სინანულის გამოხატვის ფორმები ქონდა. Ну, ხო, დამოუკიდებლად რო გამოხატავდა, წარმოგვიდგენია, როგორ კაცსაც ექცეოდა საოცარი. აი, იყო საჯაროთაც, აი, რაღაც საჯაროც არის ხი ამას. გვიანი იყო და ასე ვთქვათ, არავინ არ იყო ტაძარში და სადღაც კუთხეში მევიდე კი მგონი ერთი მონაზონიც იყო და მამა გაბრიელი შემოვიდა, არც გამოუხედი, არც მარჯვენა, არც მარცხნივ. და ღამეა, გვიანია, 10 საათი შეიძლება ტაძარში. ხო და შეიძლება ტიროდა, ტიროდა და რაღაც აი სიტყვებსაც ამბობდა, აღარ მახსოვს არის. შემიწყალე მე ცოდვილი თუ რაღაცას ესეც ამბობდა და სამჯერ დაარტყა თავი იატაკს და აი ტაძარი შეიძლება. ნუ ეხლა მთელი იმითი აი გულისტი. სიყვარული. ეს იყო ის ფრაზა, რომელთაც მამა გაბრიელი ყოველდღიურობაში გვეუბნეოდა და გვაფრთხილებდა. რომ თუ სიყვარული მოკვდება იცოდეთ, აღარაფერი აღარ გვეშველება. ერთხელ მახსოვს კელიაში შევედი და მამა გაბრიელი ზის, აი ეს უკავია ხელები და უბერავს. სიბნელეში რო შევედი სინათლიდან რატომღაც ვერ აღვიქვი რა ხდებოდა და მეგონა რომ ახელები დაიწვა მამა გაბრიელმა, რა იყო ვერ გავერკვი და მამა გაბრიელი რა ხდება თქო და რომ მივახლოდი ტირის. მამა რა გატირიოს თქო და კვდებაო მეუნევა. მე ვთქვი მიკვდება თქო მამა ვის რა დაემართა თქო და სიყვარული კვდებაო მითხრა შეხედეო ძალიან პატარაღა არის დარჩენილიო და მეუნევა ხელები აი ესე გააკეთეო ნუ გავაკეთე ხელები ესე დაბნეული ვარ ეხლა ვერ ხვდები კვდება სიყვარული კვდება რა ხდება და აი ესე ჩამიდო ხელი ხელში გაუფრთხილდი და გაამრავლე თუ მითხრა როდესაც მოკვდება მაშინ დავიღუპები თუ და ეს იყო 92 წელში რომ ვთქვა და იმის მერე რამდენი წელია გასული. უგორები ვართ, ასეთი უყადახში გავთქვა ისე რომაც უცნობ შეხვდებოდა, უცნაუცნობად ეტყოდა მოყვასო. როგორი ვარ, ეს იმას უაბილდებოდა მასთან მერე დიალოგი. მამა გაბრიელი ამბობდა ხოლმე, რომ სალოსიო თუ გამოიცანიო, ისო სალოსი აღარ არის. და ამასთანავე ამბობდა, რომ ლოცვის დროს როცა დამთავრდებოდა ლოცვა, აქ პატარა ქადაგებას აგვიკითხავდა ხოლმე და ახსოვს რომ ამბობდა სხვა ადამიანზე ოდნავ რომ ნიქს გაჩვენებდა ესე და მცირე ოდნავ თავი მაღლა დააყენო შენი ლოცვა არ შეიწირებო და დასცენდა
რომ ყოველვე მაღალი საძაგელა არს უფლის წინაშეო. და ეს იგი გვაფრთხილებდა, რომ ამპარტავნებას, ჩვენ ამპარტავნებას ამხელდა. ათასცხრაასსამოცდახუთ წელს, როცა მამა გაბრიელმა ლენინის სურათი დაწვა, ეს გუმბათები და ეს ჯვრები და გარეთ რაც იყო ქრისტიანული, ყველაფერი წაიღეს. დაკეტეს ქუჩები, მილიცია მოვიდა, საბჭოთა კავშირის მილიცია მოვიდა და სუმთლიანად ის ყველაფერი მოხსნეს და წაიღეს. გოდერძი, რატომ დაწვი ლენინის სურათი? ეკითხებიან საპატიმროში. მთელი მოსკოვი რეკავს, შენი გულისთვის მთელ ცეკას ხსნიან. მე ჯვარი მკიდია გულზე, ასევ ზივარ შავიანა ფორით. და როგორც წმინდა წერილშია ნათქვამე, როგორც პავლეს უთხრა უფალმა ღმერთმა გლოსოლალით, მე ჩემ ზალას უძლურებასა შინა აღვასრულებ. ხორცელად უძლურში დიდი სულიერი ძალა იყო, რომლის გარეშე შეუძლებელი იყო მსგავსი რამ მოემოქმედა. როგორც თავად ერთ ქადაგებაში ამბობს, ეს ჯვარი თქვენამდე სულ სისხლში ვატარეს. შამენის ნიჭის კაცები, როგორც ქრისტეს, ვიჩიო თხრობა იჭვი. აბა, ერთქვი რომ ერთო, ლავდივა საწამებლად, მე ვიჩიო თხრობა ცნება. აბა ქრისტე, მე ხოლად ლობდი თვლისი ცოცხალე, ლოშემი სახელისთვი ვეწავა, ეს თანისო. ეს არის უდენო, დოდა უანდაფეთ ქალაქთასო. მე მინდა დავზინო და დავაკონკრეტო, არა ხალხის აღშფოთება გამოიწვი, არამედ პარტოკრატების და ვიწრო წრის მათი დაცვის და ასე შემდეგ. რის შემდეგაც, როგორც მამა გაბრიელი მოგვიანებით სემინარიაში მიყვებოდა, ესე იგი არ დააკლეს და მოატარეს თითქმის ყველა საპყრობილე და ფსიქიატრიული საავადმყოფოები და ციხეები. მაგრამ ღვთისმადლით ძლებით გამოვიდა, ისე რომ მან შტაბეშტილება მოახდინა თავად შევარდნაძეზეც კი. და შევარდნაძე გახდა ერთი მათგანი, ვინც ასე თუ ისე იზრუნა მამა გაბრიელი რომ არ დაეხვრიტათ, იმიტომ რომ სხვანაირი განაჩენი არ დადგებოდა ასეთი საქციელის შემო. როცა ჯერ კიდევ ძალმოსილი იყო საბჭოთა იმპერია, სწორედ მაშინ მოიმოქმედა, რითაც ნიღაბი ჩამოხადა მთელ სამწყობას, უღმერთობას. გაბრიელი მერე მეუბნეოდა, რომ ეს ყველაფერი საჭირო იყო. მე რო ჩამსვესო, იქვე იყო. აი სადა შევარდნაძე იყო, სადაც ჩვენი ის პარლამენტი იმ შენობაში იყვნენ ხო მაშინ. იქ საპყრობილეში რო ჩასვეს, რო დამთავრდებოდა, ამა დაუმთავრდებოდათ სამუშაო საათები, დამიძახებდნენ ხოლმე უკაბინეტში. და დამსვავნენ, რომ მელაპარაკებოდნენ. გაბრიელო, მოგვიყევი უფალზეო, კიდე რაღაცები მოგვიყევიო. ღმერთო, ჩემებურად მოძიებული თუ განაცირეო, შენ ხო ყოველგან ახალი და შენ ახალ უფალი და თხოვდი უფალსა, რომ რაც მე ხატები გამიკეთებიან ერთი და ის ეკლესია მიშენებია ჩემი ხელით, ხოლო იგია მოთხარი. აი ხატების მადლით მამხედე უფალო, გიახლა გამაძლიერე. მე ვარ მარტოთ მარტოი, არა ვინარა ყოველზე. გაბრიელ ბერსა და ეს უმახლესი გაბრიელ ბერის ბაწნი საქართველოს. ერთმა მამა კურთხა და ის ბაწნი მამცა გიორგი ანტონელისა. შენ ისე დაგხრეტა. შავ დაკედა პირველი გადავიწერე.
დიდად ქრისტეღმერთი, დიდ ხარშელ ქრისტეღმერთო, და საკვირელარია საქმენი შენი, და ვერ მიშენწლებელ არს მადლის მიცემად საკვირველებათა შენდა. ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით მამა გაბრიელის იგივე გოდერძი ურგებაძის საპატიმროში დაკითხვის ოქმებით. არქივში გვითხრეს, რომ მასთან დაკავშირებული მასალები აღარ არსებობს. რატომ და სად იკარგება ისტორიული დოკუმენტები? 1991-1992 წლების სამოქალაქო ომის დროს ბევრი არქივი დაიწვა თუ დაიკარგა. შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში ერთ-ერთმა თანამშრომელმა გულდაწყვეტით და არაერთ მნიშვნელოვნად გვითხრა, სხვადასხვა დროს შემთხვევით კი არ დაიწვა საარქივო დოკუმენტები, არამედ რომელიც აქ დარჩა, ის შემთხვევით გადარჩაო. ასე გამოდის, რომ ხელისუფალთ ვის, როდის და როგორ აწყობდა დოკუმენტებს, ან აქრობდა, ან ინახავდა. Ну თუ ასეთი ხვედრი გაიზიარა мама გაბრიელთან დაკავშირებულმა მასალებმაც. ხელისუფლება мама გაბრიელის სრული დისკრედიტაცია განიზრახა და ქალაქის ფსიქონევროლოგიურ საავადმყოფოში ხანგრძლივი მკურნალობა მიუსაჯა. საბჭოთა ფსიქიატრიამ მათი განმარტებით ფსიქოპატიური ავადმყოფის ურგებაზის შესახებ ვრცელი სამედიცინო დასკვნა შეადგინა. სიმბოლურია და ამ დოკუმენტის ნომერი არის 666. ამონაწერი, რასაც თბილისის ფსიქონევროლოგიური საავადმყოფოს ექიმთა კომისია აწერს ხელს, ვკითხულობთ. ავადმყოფი ურგებაძე გოდერძი ვასილის ძე, დაბადებული 1929 წელს, 6 კლასი განათლებით, ცხოვრები თეთრიწყაროს ქუჩა ნომერ 11-ში. ქალაქის ფსიქონევროლოგიურ საავადმყოფოში სტაციონარირებულია 18 აგვისტოს 1965 წელს. მოყვანილია საპატიმროდან იძულებით მკურნალობაზე. ავადმყოფს ორიენტაცია აქვს არეული. ადგილში, გარემოში, დროში, თავისთვის ბუდბუტებს დაბალი ხმით, სწამს არსებობა ზეციური არსისა, ღმერთის ანგელოზებისა და ასე შემდეგ. საუბრისას ფსიქოპატის ძირითადი ღერძი იქეთაა წარმართული, რომ ღმერთის ნებაყოფლობითაა ყველაფერი, განყოფილებაში განმარტოებულია. თუ კი ვინმე გამოელაპარაკება, უთუოდ უხსენებს ღმერთს, ანგელოზებს, ხატებს და ასე შემდეგ. არის სრულიად უკრიტიკო თავისი მდგომარეობის მიმართ. მისთა საფსტოციელობა დაწყვილა. ხედი კაცობა ღმერთმა დასწელოს ნათქილა, გამიყვანეთ და დამკვლიტეთ, სადაც ის სახლი დაწყვილა. ეგრე ეგრე უფარეთ მოაღავეს. ჯანაო, მოდეთ რათაგულას მასციენ გერსი თუ წაკი კითხია ბოდერცია. მეოთხადი მეკესია, ნები ლოცეთ კითხია მაქი კომუნისტების მოკე ისჯე და თვანიჩო, ეს არანაირი გიშიაო. ეს აბა ჯულულად ლაპარაკო, ამაზე იძახიან, პენსია მეუციათ, მე თო გიჟიაო. დაბამეთკი და ამკეცე მე თუ გიზივარ თუ სოლოპონ გრძელი. სწორედ მაგასი აღბე, წყალობანეთ კედა ვერ გაგიგე. ამის შემდგომ ის, როგორც იცით, ციხიდან გაანთავისუფლეს არტურ შევარდნაძის მონაწილეობის გარეშე, მაგრამ მოგვიანებით, როდესაც ეროვნული ხელისუფლება დაამხეს, როდესაც ხუნტა მოვიდა სათავეში ხელისუფლების და როცა კრემლმა წარმოგზავნა ხსენებული შევარდნაძე, მან შეუთვალა мама გაბრიელს, რომ ჩამოსვლა უნდა და საუბარი. мама გაბრიელმა უარი უთხრა, არ მიიღო. შენ ჩამოხვალ, მე კი არ მიგიღებ და შევარდნაძე ვერ ჩავიდა მასთან. წლების მანძილზე ცხოვრება თავშესაფრის გარეშე, ბავშვობიდანვე შეუწყნარებლობა, ოჯახშიც, ერშიც, ეკლესიაშიც, ფიზიკური და სულიერი ლტოლვილობის წარმოუდგენლად მრავალი წელი, 25 წელიწადი სასაფლაოებზე გათენებული ღამეებით.
უფალმა სასაფლავებზე ცხოვრებისას შიში ამხადა მოყვასო და მიმახვედრა, რომ ადამიანს ღვთის წინაშე არაფრის არ უნდა ეშინოდეს ცოდვის გარდა. მართლმადიდებლობა, როგორც მდღვინავი ლომი უნდა იყოს ღვთის წინაშეო. აი ამ სულით იყო, რომ დაწვა კერპი მან კომუნისტების დღესასწაულზე და ამ სულით ამხელდა და ქადაგებდა არამარტო უმაღლეს საერო, არამედ უმაღლეს საეკლესიო ხელისუფლებას. იყო დრო, როცა საბჭოთა პრესაში ქვეყნდებოდა სასულიერო პირების წერილები სათაური ვიხდე ანაფორას. ეკლესიებიდან აგდებდნენ ზარებს და ამ ფონზე კოლექტიურ ფოტოებს იღებდნენ. სოფლის ქალები საჯაროდ ხევდნენ სასულიერო პირთა შესამოსელებს. გაუქმებულ ტაძრებში საწყობებს ან ღვინის სარდაფებს ხსნიდნენ. როცა საპატრიარქოს მიერ გამოცემულ საეკლესიო კალენდარში ლენინის დაბადების 7 ნოემბრის თუ 1 მაისის თარიღებს აღნიშნავდნენ. ხომ გახსოვთ მამა გაბრიელს საკუთარი ხელით აშენებული ტაძარი ანგელოზის თანაშეწევით რო აშენდა, ვერ დაანგრეინეს და მერე განაყენეს ლობიდან. სხვათა შორის კანონიკური დარღვევით მოხდა მისი განყენება მამა გაბრიელის. მას არამარტო მღვდლობა შეუჩერეს, არამედ ზიარებას დაუშენეს. კატეგორიულად არის მიუღებელი, იმიტომ რომ დიდი სულის კანონში წერია ორი შური ერთდროულად არ მიაგო ადამიანს და მას ორი შურით დასაჯეს იგი. მაგრამ რა მოხდა? აი ეფრემ პატრიარქი წილას აპირებს სვეტიცხოვლოში. უფალი გამოეცხადა და უთხრა, ვიდრე მამა გაბრიელს არ მოიყვანებ, არ დაიყენებ და არ წირავ, არ შეგიწირავ, მაგწირავს და ასეც მოხდა. ის როეუნეოდა დაანგრია, დაანგრეო, საპატრიარქოს ეუბნეოდა, დაანგრია, დაანგრეო, მაგრამ არ უჭერ, თუ გნევა თქვენ დაანგრია, თუ მე ხელს არ ვახლებო. ეკლესია ციხეშიაც რო დაუჭერიათ მაშინ, ან საგიზეში ჯვარი მოიხსენიო და მე არაფერს არ მოიხსენ, თუ გნევა თქვენ მოხსენითო. იმიტომაც მამა გაბრიელს არაზიარებდნენ და იყო ის როგორც გარიყულივით ექცეოდა. სული წმინდის მარდლი აშენებინებდა გაბრიელს ეკლესიას. სულ უნგრევდნენ, აშენებდა, დაანგრევდნენ, თვითონ ასე გარე იდადგებოდა და ეუბნეოდნენ, აბა ეხლა დაანგრიე. და გაბრიელი იწახდა, მე ამას ხელს არ ვახლებ. თუ თქვენ გინდა, თქვენ დაანგრიეთ. წინააღმდეგობას არ გაგიწევთ. იმის შემდეგ, რომ დაწვა მაგან ლენინის პორტრეტი, მაგის ხსენება არავის არ უნდოდა. არ მინდა სამღვდელოობაზე რაღაცის თქმა. არავინ არ ეკონტაქტებოდა გაბრიელს. მხოლოდ თითეული ღვთლები იყვნენ, აი ისა მეუფე თათეოს. 1991 წელს მოგვეცა შესაძლებლობა შევხედროდით მამა გაბრიელს საქართველოს უძველესი დედაქალაქის მცხეთის სამთავროს დედათა მონასტერში. იგონებს მღვდელ მონაზონი გერასიმე, ალიასკის მართლმადიდებელი ეკლესიის მსახური. ჩვენ ავიღეთ კურთხევა იღუმენია ქეთევანისგან და გავეშურეთ მამა გაბრიელის სენაკისგან. ეს სენაკი არის საოცრება. მოთავსებულია მირიან მეფის კოშკის პირველ სართულზე. რამდენიმე სარკმელი დაგმანული იყო და იმის გამო, რომ სინათლე ნაწილობრივ აღწევდა, იქმნებოდა ტიპიური მონასტრული ატმოსფერო. ჩვენ ვიხილეთ სამყარო ჭეშმარიტი ბერისა. მამა გაბრიელი გვესაუბრებოდა ბეთანიის მონასტერში მოღვაწე ასკეტ მამებზე. მას არაფერი უთქვამს საკუთარი თავის შესახებ. არ ვიცოდი ეკლესიიდან მისი დევნილობის ისტორია. ვერც წარმოვიდგენდი, თუ როგორ შეიძლებოდა ასეთი მამის ეკლესიიდან განდევნა. მამა გაბრიელი პირველად იცილე რუსთაველის გამზირზე. დაბებკილი სამოსით, ხელაპყრობილი, ხალხს ყამაღლა მოუწოდებდა. ქართველებო, გამოფხიზლდით, გონსმოდით, საქართველო რა დღეშია, მეტეხის ტაძარი რა დღეშია, მეტეხის ტაძარში თეატრს რა უნდა, შუშანიკის საფლავი რა დღეშია. ხალხი ჩერდებოდა, ზოგი თანაბრძნობით უყურებდა, მაგრამ ზოგს ეღიმებოდა. ამის შემდეგ გადაწყვიტე, რომ მომენახულებინა მეტეხის ტაძარი და მართლაც, როცა მომენახულე წმინდა შუშანიკის საცვალე, მის საფლავს უპატიოდ ეყარა თეატრის გამომსადეგარი ნივთები. ა
აი ამ თბილისის უძველეს მეტეხის ტაძარში მაშინ ახალგაზრდული თეატრი გახსნეს და საკურთხეველში სცენა მოაწყვეს. რა უნდა თეატრს ტაძარში, გადაგებდა მამა გაბრიელი. აი ახლა მრავალი წლის შემდეგ იმ დროს იხსენებენ მეტეხის თეატრის მსახიობები. მახსოვს ტაძარის შუა ადგილას გამართული სცენა, რომელზედაც უამრავი სპექტაკლი გვითამაშია. ირგვლივ ხდომი მაყურებლებით და განსაკუთრებით ბევრი იყო საკურთხევლის მხრიდან. მე მახსოვს სცენა გადატანილი საკურთხევლის მხარეს. ყველაზე მეტად მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის ერთ-ერთი შეხვედრა ცხეთაში სამთავროს მონასტერში მამა გაბრიელთან. მე და ჩემი ერთი კოლეგა მასთან გახლდით, დავით გიორგობიანი. საუბრობდით სარწმუნოებაზე, ევანგელობაზე, მომავალზე. მან არ იცოდა მე, რომ აქ მეტეხში მსახიობად მუშაობდი. ცებ შემომხედა, პაუზა გააკეთა. კაცო, ტაძარში თეატრი გაგიგონია შენ? პირდაპირ მიყურებს თვალებში. შემცვა. უცებ ვერ მივხვდი, რას მეკითხებოდა. არამედ გიუთხარი. აბა, ჩვენც ლოცულობთ იქ, მამა. მერე ჩვენ რატო არ გიშვებთ? ამაზე პასუხი არ მქონდა. მერე მითხრა, შენ თუ არ წამოხვალ, მაინც გამოგიშვებენ. ისლამს კარგი დაგემართოთ. დარწმუნებულები ვიყავით მაშინაც, რომ ჩვენ კარგ საქმეს ვაკეთებდით, რომ საშინო მდგომარეობაში ვყოფ ტაძარი, გააწმინდეთ და კულტურა შევიტანეთ საერთოდ ამ რაიონში. ეს პარკი ერთ დღეში აშენდა. ბრეჟნევი ჩამოდიოდა და აი ზუსტად დღენახევარში გაკეთდა პარკი. შემდეგ დავხვდით, მივართვით ყვავილები. ძალიან ბევრი როლები მაქვს ნათამაშები. მაკბეტი მაქვს ნათამაშები, დონა ანა, დონ ჟუანიდან. ბევრი, ძალიან ბევრი როლები. ისიც მახსოვს მოსკოვიც რელობათა სასახლიდან ერთ-ერთი ჩვენი სახელოვანი მსახიობის, რომელიც დეპუტატი გახლდათ, რომელმაც თქვა, იქ ფუნქციონირებს ახალგაზრდული თეატრი, ხო? მთელი ყრილობის დარბაზი ტაშით შეხვდა და სიმართლე გითხრათ, ჩვენს გვიხაროდა ასეთი შეფასება დიდი ტრიბუნიდან. ცხადია, მამა გაბრიელის ასეთმა შეკითხვამ, სუბუქად, სუბუქმა შეკითხვამ ბევრი ფიქრები აღმიძრა. თეატრი ტაძარში არ უნდა იყოს. და მთავრობას მიმართავდით უმაღლეს ორგანოებს, რომ როგორმე სხვაგან გადასულიყო ეს თეატრი. დამწერილს ხელს აწერდნენ ეს ჩვენი ძვირფასი ადამიანები, ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა და თეატრის მსახიობები. მოვლენები სწრაფ-სწრაფად იცვლებოდა. ეს წერილი ხელისუფლებაში რომ მივიდა, რასაკვირველია, იქედან რეაქცია იყო. ამ ჩემმა კოლეგებმა, მეგობრებმა წერილი ხელმეორედ დაწერეს და გამოაცხადეს, რომ გთხოვთ ჩვენი ხელმოწერები გაუქმებულად ჩათვალოთო და ეს წერილი გამოქვეყნდა ახალგაზრდა კომუნისტში. მოხდა ისე, რომ ჩვენ მომიწია აქაურობის დატოვება. თეატრმა გააგრძელა ფუნქციონირება. მცირე ხნით, მაგრამ მაინც. ჩვენ დემონსტრატიულად დავტოვეთ თეატრი, გამოვედით იქიდან,
და წავედით. ბერსაც ჭირდება თანაგრძნობა და მოკვლა. გამოუთქმელი სიყვარულით უყვარდა მონასტრის თითოეული წევრი, განსაკუთრებით უღუმენია ქეთევანი. ყველას აფასებდა, ყველასთვის ტიროდა ფაქტიურად. ყველანი აი მისი ღვიძლი დებივით და კიდევ უფრო მეტად უყვარდა, დარწმუნებული ვარ. რომ მოვედი თავიდან, მინდოდა მასთან სულიყავი და როცა კურთხევა ამიღო, მაგრამ ჯერ წასული იყო და რომ გამოჩდა გავიქეცი მისკენ, მაგრამ მიემალა. და ესე სულ მარტო რო ვიყავი სატრაპეზოში, მაშინ დამატკა თავზე. ვერც გავიგე როგორ შემოვიდა, ერთი მორჩილი იყო სვეტი ცხოველის ასასა და ის ახალთა მარტო. ხო და ესე ხელები აღაფხოთ, შვილ რა კარგი არ მაქახარ, საღი ჰქონდა გაბრწყინებული რაღაც. რომ ძალიან დიდი სიხარული მომაინჭა ამით და სიყვარული და ამ დროს მე არ მინდოდა საერთოდ დარჩენა მონასტერში. ფიქრობდი, ერთი წელი მინდოდა რომ ყოფილიყავი და დაუბრუნებულიყავი სახლში ერში. და ამით უკვე მიმანიშნა. მიმანიშნა ეს ჩემი გზა. დედა ქეთევანმა დედა პარასკევას უთხრა, მიიყვანე მამა გაბრიელთან ერთი რასეტყვისო. ხო და რო მივედით მამა გაბრიელთან, ესე იწვა მაშინ ბარძაყის მოტეხილობა ქონდა და ესე წამოდგა თვალებში ჩამხედა. გინდა მონაზვნობა. ეხა მე ძალიან პატარა ვიყავი, თან აზრზე არ ვიყავი არაფრის და ესე იგი ისეთი რაღაც და მე მართა არა მეთქე უთხარი, უფრო რო წამოდგა მამა გაბრიელი იყო ისეთი განათებული და გავწყინებული, ვერც შევხედე სახეში წესიერად და წავალ თუ სამონასტრო ვარ ხო, მოვალ ისევ ღმერთი გამოვაჩენ სამხედრო და მოვალ ისევ დამხვდა უმეცრებით სასუფეველი ვერ დაიმკვიდრო. სად მიდიხარ, სად მოდიხარ, რას დადიხარ, მაინც აქ მოხვა იცოდეო. შეიძლება კივილით ეჩხუბებოდა ვიღანს ასე რაღაც ჭეხარი ხმით, მაგრამ მისი გული იყო თვილი, გამთბარი სიყვარულით ყოველთვის. ამას გრძნობა, ნებისმიერი გრძნობდა ამას. მახსოვს ერთ-ერთ მონაზონს ჯოხი დაზდევდა. ჯოხი დაზდევდა და ნუ რაღაც ბილც სიტყვაზეც ურევდა შეესეთეში. და ნუ გარბოდა ესე ნელნაბიჯით და მამა გაბრიელ არ მეშინია, მეშინია, არ მეშინია და არ შინიოდა, იმიტომ რომ იმ ჯოხში და მაშინ მუქარაში იყო სიყვარული. სამ ეს იყო იარაღი ფაქტიურად გარკვეული იარაღი გაბრიელის ისევ ქადაგებაში ხო, რომ დაუბრუნდეთ მის ქადაგებას ხო, ეს ყველაფრით ფაქტიურად ქადაგებდა, იცავდა სიწმინდეს მართლმადიდებლობისას. ხშირად მამა გაბრიელის და უწმინდესის ასრები ერთმანეთს ემთხვეოდა. მახსოვს ერთხელ სენაკში, მამა გაბრიელთან კოშკში. აღელვებული მივედი
ხუთხარი რომ мама გაბრიელი მეტად აღარ შემეძლია ჯვრის ტვირთვა ჯვარი უნდა მოეხსნა ერთკი мама გაბრიელი დაფიქრდა ხატებისგან შეტრიალდა შემდეგ დუმრიათი ლოცა და მითხრა მოთმინება იქონია დედაო და დაო ჯვარს შენით ნუ მოეხსნი ვინც მოხსნის ჯვარს ის აგებს პასუხს განა პატრიარქს არ უჭირს განა შენ არ იცი კათალიკოსის ისე ამბობდა კათალიკოსის ჯვარი რამძიმეა პატრიარქი ხომ ორ ჯვარს ატარებს ეკლესიისა და ერის მას იმან რა უნდა ქნას მაგრამ მე ასეთმა პასუხი იმდენად აღიარებული ვიყავი რომ არ დამაკმაყოფილა ამ პასუხმა და მაშინ კიდე მე არ ვიცოდი ხა мама გაბრიელის წმინდანობა და мама გაბრიელს მე აი ესე ასე როცა სალოსურ მოქმედებს გამოავლენდა და ან როცა უცნობებს ჩაიდენ და ყოველთვის ფიქრობდი რომ ბრძენია თუ სულელია თუ იმიტომ რომ იმდენად მე რომ აქარწყლებ და მას ყოველთვის ყოველთვის ამოუცნობი რჩებოდა და ამდენად ეხლა მე უნდა დანიჭერებინა ასეთებისათვის მაგრამ მე წავედი პირველ მოძღვართან სულიერ მოძღვართან კათოლიკოს პატრიარქთან და თან აღებლებული ვარ და რომ შევედი უძველესი თბილად შემხვდა და როგორც კი მოცაკურთხება ავიღე მაშინვე უკვედრებით უთხარი რომ თქვენი უწმიდესობა რატომ დამადეთ ასეთი მძიმე ჯვარი უწმიდეს უცბად სახე მოეღრუბლა და წრალად მითხრა ეს ჯვარი მე კი არ დაგად ღმერთმა დაგადო რაც უფრო გაექცევი ჯვარს მეტმეტად დაგამძიმებსო უძულთა შემწე ღმერთიაო წმინდა ნინო შეგაძლებინებსო და გადამსახა ჯვარი და უკან გამომისტუმრა აი აქ გამოხატული არის мама გაბრიელი რომელიც წინასწარს მოველობს და ამბობს წინასწარმეტყველებას გამოთქვას როგორც აწყოსე ისე მომავალზე კერძო 1995 წელს საქართველოს ეკლესიის გაფართოებული კრება იყო ამ კრების პირველი დღის დასასრულს 10-ოდე წუთი ჩავიგდე გამოსვლისათვის და ეკუმენიზმი როგორც წვალებლობა დავყმე და ვამხილე რომლის შემდეგაც პატრიარქმა მაკურხა რომ დავჯდარიყავი მან მომცა საშუალება ყველაფერი გამომეთქვა ნუ ამან ჩემზე ძალზე დიმოქმედა და წამოვედი мама გაბრიელის სანახავად სამთავროს მონასტერში სვეტიცხოვლიდან როდესაც მიუახლოვდი კოშკს დავინახე უჩეულო რამ мама გაბრიელი თითქოს მთრალი იწვა კუბოში და იქიდან დირიჟორობდა ახალგაზრდებს რომელიც მის გარშემო შემოკრებული იყვნენ კერძოდ ღირსასის საგალობელს გალობდნენ ნუ დავაცალე ვიდრე საგალობელი დასრულდებოდა შემდეგ მიუახლოვდი დავიჩოქე კურთხევა ავიღე და კურში ჩავჩურჩული мама გაბრიელი ძალზედ მნიშვნელოვანი რამ აქვს სათქველი თუ შეიძლება ეს ახალგაზრდების ხვაგან გაოში გალობა როცა დაასრულა რომელსაც დირიჟორობდა სალოსურად мама გაბრიელი დაითხოვა იქიდან ახალგაზრდები თავად როცა ყველა წავიდა იქიდან, მიიხედა, მოიხედა, წამოშდა და აღმოჩნდა რომ სავსებით ფხიზელია, თუმცა აქამდე თითქოს ფრალი იყო. გვერდით ედგა მას სამფეხა პატარა სკამი და დოქი დღინო, პური და ესე შემდეგ. ანუ გარეგულად მოსმორის შტაბეშტილებას მემთვალისას ტოვებდა, მაგრამ ასეთი არ აღმოჩნდა. როგორც კი გავაღე ბაგე გავაპერო მეთქვა რაიმე мама გაბრიელმა დამასრო და ამ სიტყვებით დამიწყო საუბარი პრაქტიკულად ვიწინასწარმეტყვე განსაცდელების ოკეანეში შესორე ამ სიტყვით რომელიც შენ თქვი სვეტიცხოვლში თავად სატანა გადაიკიდეოდა შემდეგ მომითხრო ჩემ მომავალზე როგორი იქნება ღვთის მადლით ეს მომავალი სწორედ ამ გზით მიედინება როგორც სიტყვიან ხოლმე მე რომ გარდავიცულები მალე განხეთქილება მოხდება ეკლესიაში იცოდეთ ვინც პატრიარქს გამოეყოფა სექტა ეფრემის დროსაც მოხდა შფოთი ეკლესიაში ჩემთანაც მოვიდნენ მხარი სასადმელად მაგრამ მე მათგან შორს დავიჭირე თავი თქვენც ასე მოიქეცით გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე როცა შევიტყვე რომ უკვე დამძიმებული იყო რატომღა ჩემ და ჩემთვის გაუგებრა დაიწყო საუბარი უკანასკნელ ჟამზე რა მოვლენები მოხდებოდა საქართველოს მათ შორის საქართველოს ეკლესიაში სქიზმატური მოძრაობა რო და რაც ახდა სიტყვა სიტყვით რაც სიტყვა ასევე მსოფლიოში რა მოვლენები იქნებოდა და
მერე მთხოვა რომ მაგიდასთან გადამსვიო და დიდი წვალებით გადავსვი მაგიდასთან. თითქმის 4 საათი, 4 საათ ნახევარი გარძელდა მის მონოლოგი. მე არ საუბრობდი. ის საუბრობდა დაწვრილებით ყვებოდა ყველაფერზე. მათგან ნაწილი უკვე ახდა როგორც ჩვენ სინამდვილეში ესე სოფლიოს თვალსაზრისით, სოფლიო მოვლენებისა. და როდესაც დაინახა რომ დაზაფრული ვიყავი ყველაფერ ამრით, შენ შემდგომ გამიღიმა ხარზე მომეთათუნა და თვილი ხავერდოვანი ხმით მითხრა: მაგრამ როდესაც გამოჩნდება მირონცხებული მეფე ჩვენი, ეს საზეიმოთაც ერთგვარი არტისტულობითაც კი საქართველო აღდგება და გაერთიანდება ნიკოფსიდან დარუბანდამდე. ეს იყო მისი ბოლო სიტყვები. მამა გაბრიელს თავის კოშკში ჰქონდა კუბოს, ინახავდა კუბოს. ჩვენ ფიქრობდით, რომ ამ კუბოს თავისთვის ინახავდა. და ძალიან ხშირად ამ კუბოს ბიჭებს გამოატანინებდა გარეთ. ჩაატანინებდა ეკლესიაში. მერე ისევ ამოატანინებდა. მერე ისევ ჩაატანინებდა. მე ვიყავი ძალიან შეწყვეტილი ვიყავ, რომ ეს ამბავი ძალიან მაწყვებდა. ხალხი შეშინებული იყო, რომ ბევრი ხალხი დადიოდა მაშინას. დაინახავდნენ ამ კუბოს, ამოდის კიდეზე, მერე ჩადის. და ერთხელაც 4 კაცს ჩაქონდა კუბო და აივანზე ვიდექი. და ძალიან იყავი აღენდგებული და დაუძახე. ოთარ ნიკოლაიშვილი მიუძღოდა ამ კუბოს წინ და ოთარ როგორ არაგრცხვენია, თქო, რას აკეთებთ, თქო, მამაღლა და მკაცრად დაუძახე და ოთარ მაძლევს მოაბრუნა თავი. დედა ქეთევანო, რა ვქნაო, თქვენ დაგიჯეროთო თუ მამა გაბრიელის ლოცვა-კურთხევა შევასრულოთო. ესე და გააგრძელა გზა. ეთხელ ესე დამავალა ტაძარში რომ ვიყავი წინ ძველი დედების ხოლმე და მიდიოდა ლოცვა და ჩამოიტანეო კუბო. ჩამომატა დედაქითანს უთხარი ჯავქნა მეთქი და როგორც გეუბნებაო და სხვასთან ერთად ჩამოვიტანეთ კუბო. მერე სახურავიც შეგვატანინა იქით გვერდზე ივანე ნათლისმცემლის ეგვტერში. მერე ისე მითხრა გამოიტანეო, გამოიტან ამაზე ყველაფერზე, მე თვითონ მეცინებოდა რატომ რაცაი ესეთი მქონდა და ალბათ ეს რომ სიკვდილის ხსოვნა ქონოდა და ამაზე დაფიქრებულიყავით ეს ამისნით. და როდესაც საეკლესიო კრება ჩატარდა სვეტიცხოველში, პატრიარქი რომ მობრძანდა შემდეგ კუბა შეიწვა მამა გაბრიელი და ისე დახვდა. ვაი იმასო, ვინც ამ კუბოთი დამასაფლავებსო და აი ამ დროს კუბოს ინახავდა. იმ დროს ხშირად დადიოდა მასთან მისი ავადმყოფი მოხუცებული დედა. დედა მისი, რომელიც მთელი ცხოვრება ეწინააღმდეგებოდა მამა გაბრიელის ბერობას და არუნდოდა შვილი რომ გზაზე ყოფილიყო, როგორც კი გარდაიცვალა მამა გაბრიელი, მერე თქვა რომ მე მინდა ვიყო როგორც ჩემი შვილი იყო და შემდეგ აღკვეცეს მონაზვნად. ეს მამა გაბრიელის დიდი სურვილიც იყო როგორც ვიცი და აღკვეცეს კიდევაც ის. მამასაბა მთავარანგელოზების ტაძარში წმინდა ანას სახელით აღკვეცა და ანა უწოდა. და ძალიან მოუძლურებელი იყო ამ დროს მამა გაბრიელის დედა, 85 წლის იყო და სმენაც არ ქონდა კარგი. და იმდენად მოუძლურებელი იყო, რომ ხა აღკვეცის დროს გართხმა ვერ შეძლებდა. რა თქმა უნდა, რომ ვერ შეძლებდა და ამიტომ ხარზე მიყდნობილი აი ესე მივიყვანე. მანტია მე გადავაფარე და გადაფარებული ასე მანტიით მივიყვანე მამასაბა ამბიონთან, სადაც მონაზვნური აღთქმები უნდა დაეთო. და მამასაბა რასაც ეკითხებოდა არ ესმოდა და ამდენად აღთქმა დადება მე მომეწია და მე პასუხობდი მის მაგივრად, მე პასუხობდი ყველა კითხვაზე, მე გავეცი პასუხი და წინ დღით მქონდა ნანახი სიზმარი, რომ თითქოს მეორედ ვდებდი აღთქმას. შეკითხები არის აღკვეცის დროს, სპეციალური მონაზვნად აღკვეცის დროს. აი ამ შეკითხვებს რომ უსვამდა მამასაბა,
ის ვერ ლაპარაკობდა ვერაფერს და აი მინდა ესე გამოხატავდა მთელ ამ თავის შინაგან სურვილს. დედა ანა აღკვეციდან შემდეგ მალე გარდაიცვალა და რომ გარდაიცვალა იმ კობოთი დასვენდა და მე მივხვდით რომ თურმე ეს კუბო გამზადებული ჰქონია დედამისისთვის. მამა გაბრიელს უთხრეს რომ არ გინდაო იერუსალიმში წაგიყვანოთო, ჩემი იერუსალიმი აქ არის, ჩემი იერუსალიმი ცხეთაშიო. აი აქ გამოსახულია მამა გაბრიელის მიძინება, წესი აუგო მიტროპოლიტმა დანიელმა და მონოსტრები პარასკევა და სვანით განან და თანამლოცველი არიან მეუფე დანიელისა. წარმოუდგენელი იყო მამა გაბრიელის გარეშე სიცოცხლე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნუგეში იყო ჩვენთვის, გასაჭირი იყო თუ რაც იყო, ყოველთვის გვეხმარებოდა, ყოველთვის გვარიგებდა, გვეფერებოდა. როცა мама სამამ დამიძახა რომ ეხლა мама გაბრიელთან შევდივართო და პარაკლისი უნდა გადაუხადოთ და დავდექით პარაკლისის გადასახდელად. როცა ამ პარაკლისს კითხულობდი, სულ მეშინა და გაიგე რა თუნდა мама გაბრიელ ჩვენი პარაკლისი. რაღაცა ხო თვითონ ისე იმედ გამოიყურებოდა მშვიდად და წნარად არც მეგონა რომ გარდაიცვლა, ეს ჩემთვის წარმოუდგენელი რაღაცა იყო და უკითხავდნენ სხვადასხვა ლოცვებს мама გაბრიელს. ჩემს გარკვე არ გამოუხედია, მაგრამ მარცხენა მხარეს წმინდა ნიკოლოზის ხატი იყო და ერთავად აი ეს მიმართულება მზერა თვალის ხედვა გახელილი თვალებით უიყურებდა სულ წმინდა ნიკოლოზის ხატს. პირველში ხამე რომ მივედით იქიდან წამოსვლა არ გვინდოდა, იმიტომ ნახეთ რომ ძალიან ცუდად არის გაბრიელი და დავიმალენით მე დედაჩემი და ჩემი ბიჭი, დავიმალენით იქ თითქოს მონასტერში და არ გვინდოდა წასვლა, რომ ბოლომდე ყოფილიყავდით იქ და გაბრიელი ხო ხედავდა რომ იქა ვარ. გამოგზავნა პარასკევა და გვითხრა ეგნი რომ მანდიმალებიან წავიდნენ სახლში და წამოვედით სახლში, ღამის პირველი საათი იყო და მთელი მონასტერი გვაცილებდა, წამოვედით აბა რა გვექნა და დილის 7 საათი არისო რომ ვიყავით უკვე იქ გაბრიელთან. პარასკევას ვიკითხებით, პარასკევა როგორ არის ჩვენი გაბრიელი? აი შენი მოტანილი მცხალიო, მცხალი უყვარდა ძალიან დედაჩემსაც და გაბრიელსაც, ერთი მცხალი შეჭამაო და მე ვთხარი აქ დაველოდებით, აქ ვიქნებით. არაო, შემოდითო და კელიაში ვიყავით აი დილის 7 საათიდან ღამის 10 საათამდე, როცა გარდაიცვალა. უფალმა მიიღო მისი სული. უკვე საღამოვდება და რატომღაც იქ რამდენიმე ადამიანი იყო კელიაში და თქვეს ასეთი სიტყვა რომ მეუფე დანიელს ელოდება ნამდვილადო. მეუფე დანიელის ლოცვა უნდა ალბათ რომ მოისმინოსო. აი მეუფე ხო ბრძენი პიროვნება არის და мама გაბრიელს მივი და პაგლოცე мама გაბრიელი ეუბნება და თან რაღაცა ჩუმად კითხა. ალბათ ლოცვები თუ წაგეკითხო სული სამოსულის ლოცვებთან დაკავშირებით, მე მგონი ეს კითხა ზუსტად არ ვიცი. ჩემთან მოვიდა მონაზონი, რომელსაც ვითხრა რომ мама გაბრიელი ძალიან ძიმე დღეშია და ნუ ესე წაუკითხეს სულის გასვლის ლოცვა და ნუ ესე მოლოდინია რომ შეიძლება გავიდეთ და თქვენ მოგიკითხათ. ნუ მე იმ წუთას სახსაპირველია გადავწვიტე რომ გამგზავრებულიყავი, ეს მე თბილისში ვიყავი, დაბრუნებული ეპარქიიდან თბილისში საპატრიარქოში ვიყავი და მე იმ წუთას გავემგზავრე. მაგრამ როცა მივედი ვიგზენი რომ მართლაც ისე მძიმეთ არის და რადგან ახლა უკვე წაკითხული იყო გასვლის ლოცვები, მე წავიკითხე და დაახლოებით ალბათ რაღაც ძალიან მოკლე დროში იგი აღესრულა. და როდესაც მეცხრე გალობა წაიკითხა, უკვე мама გაბრიელმა გაიხიმა და სული მიაბარა ოფალს.
როცა გარდაიცვალა, მამას აბამდა რომ გაიხიმა და ისე წავიდა ამ ქვეყნიდან. ისე მშვიდად, წყნარად. აი ბოლო სიტყვა როს თქვა მეუფე დანიელმა, გაბრიელმა სული ნიაბარა უფავს. ძალიან მძიმე ის იყო, წუთი, ძალიან მძიმე წუთი იყო, მაგრამ ისეთი სიხვარული მოვიდა, ისეთი სასწაული რაღაც მოხდა, ისეთი სიხარული იყო ჩვენ გულებში, რომ სიმღერა გვინდოდა, აი ეს რაღაც გალობა გვინდოდა, აი რაღაც ისეთი სასწაული მოხდა და მერე რო ჩააცვეს გაბრიელს და კიბეებზე რო ჩაიყვანეს და ეს ჩვენი მონოსნები რო გალობდნენ, ეს იყო ზეციური რაღაც მოვლენა. ზეცაში ვიყავით, დედამიწაზე არა. ისეთი რაღაც მოხდა. აი ვისაც ახსოვს ეს მომენტი, დამეთანხმება ამაში, რომ ნამდვილად ეს იყო რაღაც ზეციური. გაბრიელს მიყვებოდით და ესენი გალობა და ფიქრობდით, ეს სადა ვართ ჩვენ. ამ მდგომარეობაში ისე როგორც წარმომედგინა, საოცარი სიხარული შემოვიდა გულში გარდაცვალების დროს. ეს იყო უდიდესი უკეში ჩვენთვის და მარტო მე კი არ დამეუფლა ასეთი მდგომარეობაში. აღმოჩნდა ყველა იქ მყოფი. ყველა ამბობდა, რომ რამხელა სიხარული შემოვიდა ჩვენშიო და ეს იყო საოცრება და მადლი, რომ ვიგრძენით, რომ მამა გაბრიელმა ჩვენ არ დაუკტოვა და იგი მუდამ ჩვენთან არის. და მისი გარდაცვალებაც აი მართლა ისეთი მოულოდნელი იყო და ისეთი წარმოუდგენელი იყო. თამწუხარება და თან ტაძარში რომ დაასვენეს ეს ანთლებიანთებული გულში იყო სიხარული. ესეთი განცდა მე არასდროს არ მქონია რა. გულში იყო სიხარული, აი ადამიანი რომ იცი რა, ხა ჩვენ კი დავკტოვა, მაგრამ ღმერთთან მიდის და იქაც რო იმედია და რაღაცა საოცარი განცდა იყო რა. მართალი ადამიანის გარდაცვალება ალბათ ასეთია. ერთხელ წირიდან მომავალს მამა გაბრიელმა მანტია თხოვა. ასეთი მანტია მეც არ მაქვსო. და მე დედა პარასკევას ხელით გაუგზავნე მანტია. და როდესაც მამა გაბრიელი გარდაიცვალა და როდესაც მის ცხედარს აბადიოსნებდნენ, დედა პარასკევა მის სამოსელს აწესრიგებდა და მანტია ვერსად ვერ ნახა მის შესამოსელში და უცბად გაახსენდა, რომ ბურთმაზე რომ ჰქონდა დაკიდებული მანტია და ის აიღო და ის მიაწოდა და ამ მანტიით და მოგვიანებით მითხრა დედა პარასკევამ, რომ მამა გაბრიელიო, შენი მანტია დაგვწადე. ძალიან გამეხარდა, რომ მამა გაბრიელი ჩემი მანტიით დაიბრძალა. ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო. ეს სიხარულში დაგტოვა მამა გაბრიელმა და ფაქტიურად რა ვიცი საოცარი ნეტარება იყო. ასეთი ნეტარება მე ვიგრძენი ამის შემდეგ, როდესაც იგი წმინდანად შერაცხეს. აღსრულდა ღირსი მამა გაბრიელის წინასწარმეტყველება, რომ უპირველესად ბეთანილ ბერებს მამა იოანეს მაისურაძეს და მამა იოანე გიორგის მხეიძეს შერაცხავდნენ წმინდანებად და მათ საფლავებს გახსნიდნენ და მის მერე გაიხსნებოდა მისი მამა გაბრიელის საფლავი. Thank you.
21 თებერვალს სამთავროს წმინდა ნინოს დედათა მონასტრის ეზოში წმინდა მამა გაბრიელის საფლავი გაიხსნა. იმ დღეს მონასტერთან ძალიან ბევრმა ადამიანმა გაათია ღამე. 22 თებერვალს უთენია გალობითა და ანთებული სანთლებით შეხვდნენ მამა გაბრიელის საფლავიდან აღმოყვანებას. Мама Габриэлис Тавискала, а ესეთი ნაჭრის სტილოთი გაწმინდეს. სურნელოვანია, დღესაც არ გარდა სურნელებას. Და განბანის დროს მამა გაბრიელის თავისქალას მამა კერიონ ეკავა ხელში ეს თავისქალა და აი ამ სტილოთი გაწმინდა. და ნახე რომ თავის ქალას უკან ჰქონდა ძალიან დიდი ღრმა ესეთი ნაჭდევი. უჩნეოდა. მიცემის შედეგად ალბათ როდესაც ლენინის პორტრეტი დაწვა. გარდაცვალებისას მამა გაბრიელი კიბეებზე დედებმა ჩაასვენეთ და მე შემხვდა თავთან დგომა. წმინდა ღმერთოს გალობით და ნაწილი დედებისა მივასვენებდით კიბეებზე მამა გაბრიელს და ეს თავი, რომელიც მე მეკავა, ისეთი მძიმე იყო ჩემთვის, რომ კიბეების ჩასვლა, აი ბოლომდე სანამ ჩავიდოდით, ვფიქრობდი, რომ ხელი არ გამეშვას. ყველი ძალები მქონდა მოკლებული, რომ ხელი არ გამეშვა თავისთვის და ძლივს, მოკლედ, აი ესე ჩავასვენეთ ტაძარში მე მამა გაბრიელი. სახელითა მამისათა გაზისათა გაზმილისა სულისათა სულისმინა მოვიდეს ჩვენ ზედათ და ძალი მაღლისა გვარვიდეს ჩვენ აი დღეს რაც ხდება საქართველოში ეს არის ბედნიერება ეს არის ერისა და ქვეყნის გაბრწყინვება. ეს არის სულიწმინდის მოსვლა. ეს არის ჩვენი ფერის ცვალება. ეს არის ის მდგომარეობა, როცა კეთილი მეფობს როცა ბოროტება განიდევნება და ეს ყველაფერი მოგვიტანა ჩვენ მამა გაბრიელმა ერთმა ადამიანმა შესვალა მთელი საქართველო და ჩვენ მადლობთ უფალს და მადლობთ მამა გაბრიელს ამ დიდი წყალობისათვის ეს არის ნიშანი საქართველოს გადარჩენისა ყველას გილოსავთ ამ ბედნიერ დღეებს
გულასაც მის მაღალ ღირსებას მამა გაბრიელს დღეს მიწიერი და ზეციური საქართველო გამთლიანდა. Мама Габриელი სასწაულებრივი კურნებანი, თითქმის დაუჯერებელი ამბები, რომლებიც მიწიერი ლოგიკით ვერ აიხსნება. დედამიწის სხვადასხვა კუთხიდან გამოგზავნილი სამადლობელი წერილები. ისინი წერენ, რომ მამა გაბრიელი არის მათი შემწე, ფარველი, სულის და ხორცის მკურნალი. წერილებში აღწერილია რაღაც ზეგარდმო, აუხსნელი ძალით განხორციელებული სასწაულები. და ხო უამრავი შემთხვევებია, როდესაც მომლოცველები მოდიან და მადლობას იხდიან მამა გაბრიელის წინაშე, ისინი უცხოეთიდან, რუსეთიდან ძირითადად ჩამოდიან და სპეციალურად ჩამოდიან, რომ პარაკლისები გადაიხადონ მამა გაბრიელის ლოსკუმასთან, სამადლობლები თქვან იქა, რომ იმდენი სასწაულების მომწრე არიან თვითონ და იმდენი კურნებები აღესრულებათ. ყველა თავის პრობლემებით მოდის, მოუდივარ ყურში ვეტყვი ხოლმე გაბრიელა, ამას უშველი, იმას უშველი, მომაქვს და შველის ყველას იცით, ყველას შველის. არაერთნი თავად თუ განკურნებულან, თუ წინასწარმეტყველების და წინასწარმსნოველობის მოწმენი გამხდარან მამა გაბრიელისა და ბევრი მათგანი ამის შემდეგ ღვთისმოსავი ღრმადმორწმუნე ადამიანი შეიქმნა. ათასობით ჩამოდიან მისი წმინდა ნაწილების თაყვანისმიერ, როგორც თვითონ ამბობდა, მთელი საქართველო და ლამის ნახევარი რუსეთი მოვა ჩვენს სამარისთან ამ წმინდა ნაწილებთან, რაც ახლა კიდეს უკვე აშენდა რამოდენიმე ეკლესია მონასტერი უკრაინასა და რუსეთში მის სახელზე. ეს წმინდა გაბრიელის ხატია ამერიკაში, მიჩიგანის შტატის ვილიამსონის წმინდა იაკობის სახელობის მართლმადიდებელ ეკლესიაში. აქ ამბობენ, რომ მამა გაბრიელისთვის, როგორც წმინდანისთვის, პირობითობა, დრო და მანძილი, და რომ მამა გაბრიელი მათ სულიერ და ფიზიკურ ტკივილებს კურნავს ოკეანის გადაღმიდანაც. მას მერე, რაც წმინდა იაკობის სახელობის ეკლესიის ერთ-ერთი კედელი მამა გაბრიელის გამოსახულებით შეამკეს, აქა ორი მრევლი საოცარ სიახლოვეს გრძნობს ქართველ წმინდანთან. ეკლესიის მთავარი იკონოგრაფი, ქალბატონი ჯანეტი, გვიამბობს, რომ მამა გაბრიელის შესახებ პირველად თავისი ქალიშვილისგან შეიტყო, რომელიც დიდი შთაბეჭდილებებით დაბრუნდა საქართველოდან და გამუდმებით ყვებოდა ქართველ წმინდანზე, ვისი შეწევნაც საკუთარ თავზე განიცადა. ქალბატონი ჯანეტი გვიჩვენებს ეკლესიის კედლებზე აღბეჭდილ წმინდანებს, მათ შორის მამა გაბრიელს. ამბობს, რომ მამა გაბრიელი განსაკუთრებული ძალით იზიდავს აქაურ მრევლს, განსაკუთრებით ხიბლად წმინდანის ღიმილი და საოცარი ნაპერწკალი მის თვალებში. მამა გაბრიელის ხატის შემსრულებელი იკონოგრაფი ქალბატონი მარგო. მას ხატწერის ანტიოქიური სკოლა აქვს განვლილი. ამავე დროს მუდმივ ძიებაშია და საკუთარ ხელწერას აყალიბებს. გვიამბობს ხატის შექმნის ისტორიაზე, ჩანაფიქრიდან განხორციელებამდე, ანუ ბოლო სტადიამდე, როცა წმინდანის გამოსახულება კედელზე ავიდა. We got to Georgia and I did go straight to Zamtavro.
and I went to say thank you to him. I got to visit him 2 or 3 times during that trip. I was overcome with a great sense of loss, knowing that this would probably be my last time to be next to him. Maybe my last time forever until the next world. She told me about the story of St. Gabriel, which was germane for the time, but ხარტის შექმნის იდეის ავტორი ამავე ეკლესიის მრევლიდან დენისი განმარტავს, რომ მისი არჩევანი შემთხვევითი არ არის, რადგან როცა მამა გაბრიელის ისტორიები გაიგო, ძალიან იმოქმედა მასზე. ერთ-ერთი ისტორია, რასაც დენისი პერფორმანსს უწოდებს, ლენინის პორტრეტის დაწვა, რითაც მან წმინდანისგან უდიდესი მხარდაჭერა და თანადგომა იგრძნო. საქმე იმაშია, რომ მსგავსი ქმედების განხორციელება დენისმაც სცადა, როდესაც თავის სახელმწიფო არასწორ საომარ მოქმედებებს უჭერდა მხარს. პროტესტის ნიშნად იგი აძორა სამხედრო შტაბის სახურავზე და შტაბის ლოგოზე დააწერა სიტყვა „მშვიდობა“. ამის გამო ის სამხედრო პოლიციამ შეიპყრო და რაღაც პერიოდი ფსიქიატრიულ საავადმყოფოშიც მოათავსეს. მამა გაბრიელი ღმერთთან ძალიან ახლოსაა. მან მომცა იმედი, ამბობს დენისი. მომანიჭა საკუთარი თავის რწმენა და გამაძლიერა ღვთის რწმენაში. მამა გაბრიელმა მომცა ძალა, რომ სიცოცხლის ბოლომდე ასე ვიცხოვრო და არ შევწყვიტო ბრძოლა უსამართლობის წინააღმდეგ. ჩვენს ქვეყანაში უამრავი შესაძლებლობაა, კარგიც და ცუდიც. ამიტომ მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, როცა დედამიწაზე ამ სამყაროში არიან ადამიანები, რომლებიც უფლის სიმართლეს იცავენ და მუდამ მზად არიან იბრძოლონ მისთვის. მათე სახარებიდან. ხოლო როცა ზეთისხილის მთაზე იჯდა, მიუახლოდნენ მას მოწაფეები განმარტოებით და უთხრეს: როდის მოხდება ეს და რა იქნება შენი მოსვლისა და წუთისოფლის აღსასრულის ნიშანი? მიუგო მათ იესომ პასუხად: გავრცხილდით, არავინ შეგაცდინოთ. თქვენ მოისმენთ ომებზე და ომების ამბებს, იცოდეთ, ნუ შეძრწუნდებით, ვინაიდან ეს უნდა მოხდეს, მაგრამ ჯერ კიდევ არ არის აღსასრული. აღდგება ერი ერის წინააღმდეგ და სამეფო სამეფოს წინააღმდეგ და იქნება შიმშილი და მიწისძვრები ადგილ ადგილ. მაშინ ცდუნდებიან ბევრნი, ერთმანეთს გადასცემენ და შეიძულებენ ერთი მეორეს, და რა კი გამრავლდება უჯულოება, მრავალს გაუნელდება სიყვარული, ბოლომდე დამთმენი გადარჩება. მე მესმის, რომ ციკულთა დროიდან ამბობენ ახლო არს ჟამი, მაგრამ მერწმუნეთ, ქრისტეს საშინელი სამსჯავროს წინაშე ვიყო პასუხის მგებელი ამ სიტყვებზე, რომ მართლაც ახლო არს ჟამი. თქვენ მოესწრებით ანტიქრისტეს, დიდი სიბრძნე და დაფიქრებულობა გმართებთ, ჭეშმარიტება და საუკუნო სიცოცხლე ქრისტეს მცნებათა აღსრულებაშია. ტკიცეთ და იცავით ქრისტე თქვენს გულებში, რადგან მრავალი საცდური მოგელით ბავშვებს შეეწიეთ, მოიძიეთ საიმედო თავშესაფრები. მე რომ წავალ, კიდევ მრავალი განსაცდელი და სისხლი მოელის საქართველოს. ანტიქრისტე მთელს ქვეყანაზე გამეფდება, როგორც სახარებაში წერია. ღვთისმშობლის, ცისა და ქვეყნის დედოფლის მოწყალებით საქართველოში სხვებთან შედარებით მცირე დევნა იქნება. ეს შედარებით მცირე დევნა იმდენად შვება იქნება ქრისტიანთათვის, რომ მრავალი გადასარჩენი სულები თავს საქართველოში მოიყრიან. კვლავად გეუბნებით, ნუ შეგეშინდებათ. აი, ბოლო შამზე ვეკითხებოდი მამა გაბრიელს ხსნას, სულის ხსნასთან დაკავშირებით, რომ გადარჩებით თქო, რა გვეშველება მამა გაბრიელთქვა. გადარჩებითო, თუ შეინარჩუნეთ რაც გაქვთო. ეხლა მე გულში ფიქრობდი, რაც გვა, რა გვაქვს, თქო რა, რაც გაქვთო, შეინარჩუნეთ და გადარჩებით. ალბათ ამას გულისხმობდა, რომ აი თუკი
აი ქრისტეს მცნებებს შევასრულებ, აი წირვალოცვები. ეგარი მთავარი ქრისტეს მცნებების შესრულება და ამას თუ აღვასრულებს ადამიანი, რა თქმა უნდა გადარჩა. სვეტი ცხოვრის საკათედრო ტაძარში ჩატარდა გაერთიანებული საეკლესიო კრება. ამ კრების მსვლელობის დროს მოხდა ისე, რომ მამა გაბრიელი თავის კოშკის წინ ჯანდებოდა და მე გამოვიარე და რომ დავინახე, მივედი კურთხევის ასაღებად. დამლოცა რა თქმა უნდა და სვეტი ცხოვრისკენ მიმითითა და ასე მითხრა: იცი, იქ მერვე მსოფლიო საეკლესიო კრება ტარდებაო. მე გამეღიმა და უთხარი: რას ამბობთ მამა გაბრიელ, თქო. რა გაცინებს, მითხრა, მას სხვაგან სადღა არის დღეს მართლმადიდებლობა. ეს გახლავთ მამა გაბრიელის გულის ნაწილი. შეგიძლიათ ერთხელ? შეგიძლიათ. მამა გაბრიელი. წმინდა ახალი სვიმოღვთის მეტყველი ამბობს: ვინც მთელი სიყვარულით და სურვილით მორჩილებით არ შეუერთდება თავისი უახლოესი დროის წმინდანს, მისდამი უნდობლობის გამო, ის ვერასდროს შეუერთება ადრინდელ წმინდანებსაც, თუნდაც გააჩნდეს დიდი სიყვარული ღვთისა. ის იქნება განგდებული, ვინაიდან მორჩილებით არ შეუერთდა თავისი უახლოესი დროის წმინდანს, რომელიც მისთვის ღმერთმა მოავლინა. მამა გაბრიელი ამბობს: საოცრება და საოცრება ის არის, რასაც თვალი მზის იქით უყურებს და ხედავს. ეს ნიშნავს, რომ იმას უყურებს, ვინც ეს მზე გააჩინა.